იო, ერთი ვიდეო მინდა განახოთ. ახლა მორჩი გახმოვანებას, უკვე გვიანი ღამეა. ამიტომ პატარა წინა სიტყვაობას ვაკეთებ, რომ ეს ვიდეო არ გამორთოთ დასაწყისში ყურებისას, ვინაიდან იგი გრძელია. უყურეთ ხალხო, იმიტომ რომ ვიდეო ეხება იმას, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, ის რაც იყო ადრე ხდება ახლაც, არაფერი სინამდვილეში ახალი არ არის. ვიდეო ჩაწერილია 30-35 წლის წინ და თქვენ თვითონ გაგიკვირდებათ, განსაკუთრებით ფილმის მეორე ნახევარში, თუ რამდენ აქტუალურია ის ყველაფერი, რაზეც ამ ინტერვიუში საუბრობენ. რამდენ ცოცხლდება ყველა ის ამბავი, ყველა ის სურათი, რაზეც რესპონდენტი ამ ინტერვიუში საუბრობს. პატარა დისკლეიმერი. ფაქტობრივად სინქრონში ვთარგმნე, თავი მტკივა, თვალები მტკივა, ამიტომ მაინც და მაინც ნუ გამოსამართლებთ, თუ რაიმე გრამატიკული შეცდომა დავუშვი საუბრისას. წავედით. მამა ჩემი, რომელიც აქ მარცხნივ დგას, საბჭოთა არმიის გაერთიანებული შტაბის ოფიცერი იყო. ის ქვეითთა ინსპექტორი იყო, ჯარებისა, რომლებიც საზღვარგარეთ იყვნენ განლაგებულნი, მაგალითად მონღოლეთში, კუბაში და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. ეს სურათი გადაღებულია აღმოსავლური ენების ინსტიტუტის შესასვლელთან, რომელიც მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტის ნაწილია. და მეც, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა საბჭოთა კავშირის სტუდენტი, მოხალისედ დავდიოდი ყაზახეთში მარცვლეულობის მოსავლის ასაღებად. როდესაც სასწავლებელი დავამთავრე, რეკრუტირებულ ვიყავი კაგებეში, ეს სურათი სწორედ მაგ დღესაა გადაღებული და თქვენ ხედავთ, თუ როგორი ბედნიერებაა, როდესაც კაგებეს რეკრუტი ხარ. ყურადღება მიაქციეთ სასმელების რაოდენობას მაგიდაზე. ერთ-ერთი ჩემი ფუნქცია ის იყო, რომ უცხოელები გამუდმებით ინტოქსიკაციის ქვეშ მყოლოდნენ, რაწამს ისინი თვითმფრინავიდან მოსკოვში ფეხ ჩამოადგამდნენ. 1967 წელს კაგებემ ამ ჟურნალზე მიმამაგრა, ლუკ ჟურნალზე. 12 ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი საბჭოთა კავშირში ჩამოვიდა, რათა ოქტომბრის რევოლუციის 50-ე წლის თავის შესახებ მიმოხილვა გაეკეთებინათ. პირველი გვერდიდან ბოლო გვერდის ჩათვლით ეს ჟურნალი ტყუილების გუდა იყო. სიცოცხლე საბჭოთა კოლექტივიზმის ფრთის ქვეშ. ჩემი სამუშაო მოტყუება იყო, ნაწილი პირველი. საუბარი იური ბეზმენოვთან, კაგებეს ყოფილ პროპაგანდისტთან. ჩვენი საუბარი დღეს შედგება ბატონ იური ალექსანდრეზე ბეზმენოვთან. იგი დაიბადა 1939 წელს მოსკოვის ერთ-ერთ გარეუბანში. იგი საბჭოთა არმიის მაღალჩინოსანი ოფიცრის შვილი გახლდათ. მან განათლება მიიღო მაღალი კლასის საბჭოთა კავშირის სკოლაში და გახდა სპეციალისტი ინდური კულტურისა და ინდური ენისა. მან შესანიშნავი კარიერა აიწყო ნოვოსტიში, რომელიც იყო და უნდა აღვნიშნოთ, რომ ახლაც არის საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი ძლიერი პრესსამსახური და როგორც ჩანს, კაგებეს ფრონტიც. მისი ერთ-ერთი საინტერესო დანიშნულება იყო, რომ ტვინი გამოერეცხა უცხოელი დიპლომატებისათვის, როდესაც ისინი მოსკოვში ჩადიოდნენ, და მე ვფიქრობ, რომ იგი უფრო მეტად მოგვიყვება ამის შესახებ, თუ როგორ აკეთებდნენ ამას და როგორ ნერგავდნენ მათში ინფორმაციას, რომელიც შემდეგ თავისუფალი პრესის მეშვეობით ვრცელდებოდა. იგი დასავლეთში 1970 წელს გამოიქცა, როდესაც საბჭოთა სისტემა მისთვის სრულიად საძულველი გახდა და მანეს დიდი რისკით გააკეთა. ის მართლაც მსოფლიოში საუკეთესო ექსპერტია საბჭოთა კავშირის პროპაგანდასა, აქტიური ზომებისა და დეზინფორმაციის საკითხებში. ბატონო ბეზმენო, მინდა ჩვენი საუბარი დავიწყოთ იქიდან, რომ ცოტაოდენი მოგვიყვეთ თქვენი ბავშვობის შესახებ. ყველაზე განსაკუთრებული, რაც ბავშვობიდან მახსოვს, მეორე მსოფლიო ომია. უпростоრად რომ თქვათ, მისი დასასრული. ეს იყო ის მომენტი, როდესაც უცაბედად ერთღამეში შეერთებული შტატები, რომლებიც მანამდე ჩვენი მოძმეერი იყო და დაგვეხმარნენ ნაციზმზე გამარჯვებაში, გადაიქცა ჩვენს ყველაზე სასიკვდილო მტრად. ეს მართლა შოკისმონგრელი იყო, რადგან ყველა გაზეთი ცდილობდა შეერთებული შტატები წარმოედგინა როგორც ამერიკის მჭამელი იმპერიალიზმის წყარო. ის, რასაც ყველაზე მეტად გვასწავლდნენ, მდგომარეობდა იმაში, რომ შეერთებული შტატები არის აგრესიული ძალა, რომელიც SSA დაიპყრობს ჩვენს თავისუფალ ლამას სოციალისტურ ქვეყანას. ყვეუბნებოდნენ, რომ CIA ყრის კოლორადოს ხოჭოებს ჩვენს კარტოფილის მინდვრებში, რათა გაანადგუროს ყოველგვარი ნათესი.
და ყველა სკოლის მოსწავლეს თავისი რეულის უკანა გვერდზე ქონდა კოლორადოს ხოჭოს ნახატი. Და ჩვენ გვავალებდნენ, რომ წავსულიყავით კოლექტივის მინდვრებში, რათა მოგვეძებნა ეს პატარა ხოჭოები, რომლებსაც რა თქმა უნდა ვერ პოულობდით, და ამასთან ერთად ვერც კარტოფილს ვერ პოულობდით ბევრს, რაც რა თქმა უნდა ასევე ბრალდებოდა იმპერიალისტური რეჟიმის ძალისხმევას. Anti-American ისტერია, anti-American paranoia საბჭოთა კავშირში იმდენად მაღალ დონეზე იყო, რომ ბევრ ნაკლებად სკეპტიკოს ადამიანს, ვიტყოდი ნაკლებად ჯიუტ ადამიანს, მართლაც ეჯერა, რომ შეერთებული შტატები დაესხმებოდა ჩვენს მშვენიერ მამულს. და ბევრი მათგანი ჩუმად იმედოვნებდა კიდევაც, რომ ეს მოხდებოდა. ძალიან საინტერესოა, ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით თქვენი ცხოვრების ისტორიას საბჭოთა კავშირში და ზოგადად საბჭოთა ქვეყნებში. ამ ქვეყანაში, ძირითადად უნივერსიტეტის დონეზე, ჩვენ მკითხულობთ და ჩვენ გვესმის, რომ საბჭოთა სისტემა განსხვავდება ჩვენისაგან, მაგრამ არც ისე. ეს ყველაფერი იმიტომ, რომ ყველა სისტემა თითქოს და უნიფიკაციას განიცდის და არ აქვს მნიშვნელობა, რომელი სისტემის ქვეშ ცხოვრობ, რადგან კორუფცია ყველგან მოდებულია და ტირანია ყველგან არის. თქვენი პირადი შეხედულებით, რა არის სხვაობა ცხოვრებისა შეერთებულ შტატებში და საბჭოთა კავშირში? სხვაობა ცხოვრებაში მართლაც ძალიან დიდია იმ ელემენტარული მიზეზის გამო, რომ საბჭოთა კავშირში სახელმწიფო ეკონომიკურად კაპიტალისტია. ანუ სახელმწიფო კაპიტალიზმი მეფობს, სადაც პიროვნებას არანაირი უფლება არ აქვს, არანაირი ფასი არ აქვს და მისი ცხოვრება არაფერია, ისევე როგორც მწერისა. იგი სახარჯი მასალაა. და ეს მაშინ, როდესაც შეერთებულ შტატებში ყველაზე საშინელ კრიმინალსაც კი როგორც ადამიანს ასე ექცევიან. მათ სამართლიანი სასამართლო აქვს და ისინი თავიანთი კრიმინალით კაპიტალიზაციასაც კი აკეთებენ. ისინი მემუარებს წერენ და კარგ თანხებსაც იღებენ თქვენი ნაგიჟარი გამომცემლებისაგან. რა თქმა უნდა, სხვაობები ყოველდღიურ ცხოვრებაში მართლაც განსხვავებული და ბევრია. აქ ისიც აღსანიშნავია, თუ ვისზე ვლაპარაკობთ. პირადად მე, ჩემს ცხოვრებაში არასდროს დავზარალებულ ვარ საბჭოთა კავშირის რეჟიმისაგან, მხოლოდ იმის გამო, რომ მაღალჩინოსანი სამხედრო ოფიცრის ოჯახში ვიზრდებოდი. თითქმის ყველა კარი ჩემთვის ღია იყო და თითქმის ყველა ხარჯებს სახელმწიფო ფარავდა. და პოლიციასთან ან რომელიმე ძალოვანთან პრობლემა არასდროს არ მქონია. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მე უღებულობდი ყველა ამ სიკეთეს, ან შემეძლო მიმეღო ყველა ის სარგებელი, რასაც იძლეოდა ეგრეთ წოდებული სოციალიზმის სისტემა. ჩემი საბჭოთა კავშირიდან გამოქცევის მიზეზი საერთოდ არ ყოფილა დაკავშირებული რაიმე მატერიალურთან. ეს უფრო მორალური ამბოხი იყო. მორალური პროტესტი, ამბოხი არაადამიანური მოპყრობის წინააღმდეგ. უფრო კერძოდ, რას აპროტესტებდით? ჩემი ძირითადი პროტესტი იყო ჩაგვრა ჩვენი ინტელექტუალებისა და უფროსი თაობის მხრიდან. და ვიტყოდი, რომ ეს იყო ყველაზე საშინელი და ყველაზე საძაგელი რამ, რაც მე განვიცადე ჩემს ახალგაზრდობაში როგორც სტუდენტმა, რომელიც ჩვენი ისტორიის ყველაზე რთულ პერიოდში იზრდებოდა. სტალინიდან ხრუშოვამდე, ტოტალური ტირანიიდან და ტოტალური ჩაგვრიდან გარკვეულწილად შედარებით ლიბერალიზაციამდე. მეორე, როდესაც ინდოეთში საბჭოთა კავშირის საელჩოში დავიწყე მუშაობა, ჩემდა შესაშინად აღმოვაჩინე, რომ ჩვენ ბევრად უფრო მჩაგვრელები ვართ და ბევრად უფრო კოლონიალურ პოლიტიკას ვეწევით, ვიდრე ნებისმიერ სხვა ქვეყანას უწარმოებია ისტორიის განმავლობაში. ჩემს ქვეყანას პროგრესი, თავისუფლება და მეგობრობა კი არ მოჰქონდა, არამედ რასიზმი, ექსპლუატაცია და მონობა. და რა თქმა უნდა, ეკონომიკური არაეფექტურობაც ამ ქვეყნისათვის. და ვინაიდან მე ინდოეთი პირდაპირ გაგებით შემიყვარდა, მე გამოვიმუშავე ერთი ასეთი თვისება, რომელიც კაგებისთვის ძალიან სახიფათოა, და ეს არის ორმაგი ლოიალურობა. ეს არის, როდესაც აგენტს მისიის ქვეყანა უფრო უყვარდება, ვიდრე საკუთარი. მე პირდაპირ შემიყვარდა ეს ქვეყანა, კონტრასტების ქვეყანა, ასევე დიდი ადამიანურობის ქვეყანა და შეწყნარების ქვეყანა, თავისი ფილოსოფიური და ინტელექტუალური თავისუფლებებით. ჩემი წინაპრები გამოქვაბულებში ცხოვრობდნენ ინდოეთის ტერიტორიაზე 6000 წლის წინ, როდესაც ინდოეთი მაღალ ცივილიზებული ქვეყანა იყო. შესაბამისად, ჩემს მიერ გაკეთებული არჩევანი არ იყო ჩემი ერის სასარგებლოდ და მე გადავწყვეტე გაქცევა. გადავწყვეტე ჩემი თავის მთლიანი დისასოციაცია გამეკეთებინა ამ ბრუტალური რეჟიმისგან. ბატონო ბეზმენო, ჩვენ ბევრი წაგვიკითხავს საკონცენტრაციო ბანაკებისა და მონათა ბანაკების შესახებ სტალინის რეჟიმის ქვეშ. დღეს ამერიკაში სუფევს აზრი, რომ ეს ყველაფერი წარსულის ნაწილია. ეს მართლაც ასეა, თუ ისინი დღესაც მოქმედებენ? საბჭოთა კავშირის საკონცენტრაციო ბანაკებში არ არის რაიმე სახის ეგრეთ წოდებული ხარისხობრივი ცვლილება. არის ცვლილება პატიმართა რაოდენობაში.
და აქაც აღსანიშნავია, რომ ეს არის საბჭოეთის არასანდო სტატისტიკა. ჩვენ არ ვიცით, რამდენი პოლიტიკური პატიმარია დღეს საბჭოთა კავშირის საკონცენტრაციო ბანაკებში. მაგრამ სხვადასხვა წყაროებიდან ჩვენ დაზუსტებით ვიცით, რომ დროის მონაკვეთის სხვადასხვა პერიოდში არის დაახლოებით 25-30 მილიონი საბჭოთა კავშირის მოქალაქე, რომლებიც ვირტუალურად არიან სამუშაო ბანაკების სისტემის ტყვეები. წარმოიდგინეთ, ისეთი ქვეყნის მოსახლეობის რაოდენობა, როგორიც არის კანადა, იხდის პატიმრობის ვადას. ასე რომ, ვიტყოდი, რომ ის ინტელექტუალები, რომლებიც ცდილობენ დაარწმუნონ ამერიკა, რომ საკონცენტრაციო ბანაკების სისტემა წარსულშია, ან სრულიად შეგნებულად ცდილობენ მოახვიონ საზოგადოებას არასწორი აზრი, ან არც თუ ისეთი ინტელექტუალები არიან. ისინი შერჩევითად ბრმები არიან. მათ არ აქვთ და მათ აკლიათ ინტელექტუალური სიწრფელე, როდესაც ამას ამბობენ. კარგი, ჩვენ ვისაუბრეთ ინტელექტუალებზე ამ ქვეყანაში, ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ინტელექტუალებზე საბჭოთა კავშირში, მაგრამ რა ხდება ქვევით, საშუალო ფენაში? რა ხდება მასებში? როგორ უყურებს ამას ზოგადად საზოგადოება ან მუშათა კლასი? უჭერენ ისინი საბჭოთა კავშირის რეჟიმს მხარს, ითმენენ, თუ როგორია მათი დამოკიდებულება? საშუალო საბჭოთა მოქალაქეს, თუ საერთოდ არსებობს ასეთი ცხოველი, არ მოსწონს სისტემა, რადგან ის ტკივილს აყენებს მას და კლავს. მას შეიძლება არ ესმოდეს მიზეზები, მას შეიძლება არ ქონდეს სათანადო ინფორმაცია, ან უბრალოდ განათლების დონე, რომ გააცნობიეროს. მაგრამ მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ საერთოდ არსებობდეს ბევრი ადამიანი, რომლებიც შეგნებულად უჭერენ მხარს საბჭოთა სისტემას. ასეთი ხალხი საბჭოთა კავშირში არ არსებობს. ისეთებსაც კი, რომლებსაც სრული შესაძლებლობა აქვთ, რომ ისიამოვნონ სოციალიზმით, მაგალითად ჩემნაირ ადამიანებს, ჟურნალისტური ელიტის წევრებს, მათაც კი ზულს სისტემა, ოღონდ სხვა მიზეზების გამო. არა იმიტომ, რომ მათ რაიმე მატერიალური აკლიათ, არამედ იმიტომ, რომ მათ თავისუფალი აზრის უფლება არ აქვთ. ისინი გამუდმებით შიში ცხოვრობენ, პიროვნების გაორება სჭირთ და ეს არის დიდი ტრაგედია ჩემი ერისათვის. როგორ ფიქრობთ, რა არის იმის შანსი, რომ ადამიანებმა როგორღაც დაძლიონ სისტემა, ან შეცვალონ იგი? არსებობს ძალიან დიდი შანსი იმისა, რომ სისტემა ადრე თუ გვიან დაინგრეს შიგნიდან. ზოგადად, როგორც ასეთი არსებობს, თვითდამანგრეველი მექანიზმი ყველა ამ რეჟიმში იქნება, ეს სოციალური, კომუნისტური თუ ფაშისტური. იმიტომ რომ არ არსებობს არანაირი უკუკავშირი მოსახლეობასთან და სისტემა არ არის დანდობილი თავისი მოსახლეობის ლოიალურობაზე. მაგრამ მანამ სანამ ამ საბჭოთა ხუნტას მხარს უჭერენ ეგრეთ წოდებული დასავლეთის იმპერიალისტები, ისეთები როგორებიც არიან მულტინაციონალური კომპანიები, სხვადასხვა დაწესებულებები, მთავრობები და მოდით პირდაპირ ვთქვათ ინტელექტუალები, ეგრეთ წოდებული აკადემიკოსები შეერთებულ შტატებში, რომლებიც ცნობილნი არიან იმით, რომ ხარს უჭერენ საბჭოთა კავშირს, მანამ სანამ საბჭოთა კავშირი განაგრძობს მათგან კრედიტების მიღებას, ფულის მიღებას, ტექნოლოგიების მიღებას, სავაჭრო გარიგებების მიღებას და პოლიტიკურ აღიარებას ყველა ამ დემოკრატიის გამყიდველისგან, არ არსებობს იმედი, ან ეს იმედი ძალიან მცირეა, რომ ოდესღაც რაიმე სახის ცვლილება მოხდება ჩემს ქვეყანაში. და სისტემა, როგორც ასეთი, თავისით არ დაინგრევა იმ ელემენტარული მიზეზის გამო, რომ მას კვებავენ ეგრეთ წოდებული ამერიკელი იმპერიალისტები. იცით, ეს არის უდიდესი პარადოქსი კაცობრიობის ისტორიაში, როდესაც კაპიტალისტური სამყარო მხარს უჭერს და აქტიურად წაახალისებს თავის დამანგრეველს, თავის გამანადგურებელს. მე მგონი, ჩვენთვის რაღაცის თქმა გინდათ. ო დიახ. მე იმის თქმა მინდა, რომ ეს ყველაფერი უნდა შეჩერდეს, თუ არ გინდათ, რომ საბოლოოდ თავი გულაგის სისტემაში ამოყოთ და ისიამოვნოთ სოციალიზმის ყველა უპირატესობით, როგორიც არის უფასო სამსახური, საკუთარ სხეულზე რწყილების შეგროვება და სადღაც მუყაოს ან ფანერის ფიცრებზე ძილი, ოღონდ ამჯერად უკვე სადღაც ალასკაში. და ეს იქნება ის ადგილი, რომელსაც ამერიკელებს მიუჩენენ, თუ რა თქმა უნდა ერთხელაც არ გამოიღვიძებთ და არ აიძულებთ თქვენს მთავრობას, რომ შეწყვიტოს საბჭოთა ფაშიზმის კვება. წეღან ახსენეთ და გთხოვთ გაგვიმეოროთ, თუ რატომ დატოვეთ სისტემა. უბრალოდ მე მინდა მეტი დეტალის მოსმენა, თუ როგორ გააკეთეთ ეს. ალბათ ეს სახიფათო იყო. ეს არ იყო სახიფათო, ეს იყო ნამდვილი სიგიჟე. პირველ რიგში იმის გამო, რომ ინდოეთში თავშესაფრის მოპოვება ფიზიკურად შეუძლებელია.
და ეს ყველაფერი საბჭოთა კავშირის ძლიერი ზეწოლის გამო. უკაცრავად, ანუ თქვენ ინდოეთში იყავით გაგზავნილი და დანიშნული. დიახ, მე ვმუშაობდი საბჭოთა კავშირის საელჩოში ინდოეთში, ნიუ-დელიში, როგორც პრეს სამსახურის თანამშრომელი. და საბჭოთა კავშირის დიპლომატისათვის გამოქცევა ან დეზერტირობა თითქმის შეუძლებელია. ეს პირდაპირ თვითმკვლელობის მისიაა. იმიტომ რომ ჩვენმა დიდმა მეგობარმა ინდირა განდიმ პარლამენტში კანონ პროექტი გაიტანა და მე რა თქმა უნდა ამ კანონ პროექტს ხმა არ მივეცი, რომელიც ამბობდა რომ არც ერთი ქვეყნის დეზერტირს არ შეიძლებოდა მისცემოდა პოლიტიკური თავშესაფარი ინდოეთის ტერიტორიაზე არსებულ რომელიმე საელჩოში. და გეტყვით რომ ეს არის ცინიზმის მწვერვალი, რადგან ერთადერთი ვისაც შეიძლება პოლიტიკური თავშესაფარი ინდოეთში მოუნდეს, ეს არის საბჭოთა კავშირის მოქალაქე. და მე როგორც პიროვნება, რომელმაც ეს ყველაფერი ვიცოდი, შევიმუშავე ყველაზე გიჟური გეგმა, რაც კი შეიძლებოდა მომეფიქრებინა. დავიწყე ინდოეთში სუბკულტურების შესწავლა. იქ იყო ათასობით ამერიკელი ახალგაზრდა ბიჭი და გოგონა, რომლებიც ფეხსაცმლის გარეშე დადიოდნენ, გრძელთმას ატარებდნენ. ისინი ეწეოდნენ მარიხუანას, ერთობოდნენ ჰაშიშით, ხანდახან სწავლობდნენ კიდეც. სწავლობდნენ ინდურ კულტურას, ან უბრალოდ თავს აჩვენებდნენ, რომ სწავლობდნენ. და ძალიან აბეზრებდნენ თავს ინდურ პოლიციას. და რა თქმა უნდა, ხალხისთვისაც დასაცინი მასალა იყო. ისინი ფანატიკოსები იყვნენ. მე დავიწყე ძალიან ძირეულად შესწავლა, თუ რა კულტურას მიყვებიან, სად იკრიბებიან, რა ინტერესები აქვთ, რას ეწევიან. ერთ დღესაც უბრალოდ თავდაკი და ჰიპების ჯგუფს შეუერთდი, რომ პოლიციას არ აღმოეჩინე. მაშინ მეცვა როგორც ტიპიურ ჰიპის. ლურჯი ჯინსი, შლაქსები, და ბევრი ესეთი ლამაზი დეკორაცია მკერდზე, გრძელი თმა. სპეციალურად ამისათვის პარიკი ვიყიდე, რადგან რამოდენიმე კვირის მანძილზე უნდა გადავქცეულიყავი კონსერვატულ საბჭოთა დიპლომატიდან პროგრესულად მოაზროვნე ამერიკულ ჰიპად. და ეს იყო ერთადერთი გზა, თუ როგორ შემეძლო თავი ამერიდებინა აღმოჩენისაგან. ეს იყო ძალიან საინტერესო გამოცდილება, მაგრამ ეს საჭირო იყო, იმიტომ რომ პირადად ჩემი გამოცდილებიდან, ვინაიდან მე თვითონაც საბჭოთა კავშირის საელჩოს თანამშრომელი ვიყავი, ვიცოდი რომ ძალიან ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც საბჭოთა კავშირიდან დევნილები თვითონ ინდოეთის პოლიციამ გაყიდა და ასევე სხვა საელჩოებმაც, რომლებიც ძალიან ბინძურ თამაშებს თამაშობდნენ და ძალიან ბინძურ როლს ასრულებდნენ საბჭოთა კავშირის დევნილების გაცემაში. იქ იყვნენ ეგრეთ წოდებული ორმაგი აგენტები, უფრო სწორად ვიტყოდი ამორალური ადამიანები, რომლებიც შეერთებული შტატების საელჩოზე მუშაობდნენ. და თუ ასეთ ადამიანს გადაეყრებოდი, ეს თვითმკვლელობის ტოლფასი იყო. ამიტომ უკიდურესად ფრთხილი უნდა ვყოფილიყავი და ვერავის ვენდობოდი. და სწორედ ეს იყო. სწორედ ეს იყო ის მიზეზი, რომ ასეთი გიჟური გეგმა შევადგინე. რომ დაეჭირეთ გაქცევის მცდელობაში, მაშინ რა მოხდებოდა? ფიქრობ, ალბათ საკონცენტრაციო ბანაკში ამოყოფდი თავს. ან გამომდინარე სიტუაციიდან, ან გამომდინარე იქიდან, თუ როგორ ხასიათზე გაიღვეძებდა იმ დღეს კაგებას რომელიმე ბიუროკრატი, შეიძლება დავეცხრელა კიდეც. ეს ნორმალური პრაქტიკა იყო, რა თქმა უნდა, ჩუმად, არასაჯაროდ. და ეს იქნებოდა ჩემი გაქცევის შედეგი. საბოლოოდ როგორ გამოაღწიეთ შეერთებულ შტატებში? ეს იყო 1970 წელს. დაახლოებით 6 თვის თათბირის შემდეგ ათენში, ამაში CIA იყო ჩაბმული და მე ვფიქრობ FBI-ც, მე დამრთესნება, რომ ჯერ გერმანიაში წავსულიყავი და მერე კანადაში. კანადა ჩემი არჩევანი იყო. მე უნდა შემეცვალა ჩემი პიროვნულობა, რომ დამესვა ჩემი ოჯახი და ჩემი მეგობრები საბჭოთა კავშირში. სიმართლე გითხრათ, ცოტათი პარანოიდულიც ვიყავი. იმიტომ რომ ვიცოდი, რომ საბჭოთა კავშირში კაგებეც და შეიძლება შეერთებულ შტატებშიც ზოგიერთი ორმაგი აგენტი მეძებდა მე. ამიტომ მინდოდა საცხოვრებლად, რაც შეიძლება შორსწავსულიყავი. მე ვთხოვე CIA-ს, რომ ჩემთვის ერთგვარი ახალი პირადობა მოეცათ და უბრალოდ გავეშვი. შესაბამისად, მე დავსახლდი კანადაში, მე ვიყავი სტუდენტი. შევიცვალე უამრავი პროფესია. დაწყებული ფერმერის დამხმარიდან და სარეცხის სამრეცხაოს მძღოლიდან, მერე ვიყავი უცხო ენათა ინსტრუქტორი და შემდეგ წამყვანი კანადის მედია კორპორაციაში, მონრეალში. რაიმე მუქარები ხომ არ იყო თქვენს მიმართ ან თქვენი ახლობლების მიმართ? დიახ, 5 წლის განმავლობაში კაგებემ როგორ ჩანს აღმოაჩინა, რომ მე კანადის მედია კორპორაციაში ვმუშაობდი. მე მაშინ დიდი შეცდომა დავუშვი. მე დავიწყე CBC-ს საერთაშორისო განყოფილებაში მუშაობა. ეს იგივეა როგორც დღეს ამერიკის ხმა. და თან წამყვანი ვიყავი რუსულ ენაზე. და რა თქმა უნდა, მონიტორინგის სამსახურმა ეგრევე აღმოაჩინა ახალი ხმა.
ყოველთვის, როდესაც ეთერში ახალი ხმა გამოჩნდებოდა, ისინი ცდილობდნენ გაეგოთ, თუ ვინ იყო ეს პიროვნება. და რა თქმა უნდა, 5 წლის განმავლობაში ნელ-ნელა, მაგრამ უთუოდ, მათ აღმოაჩინეს, რომ მე არავარ ტომას შუმანი და მე ვარ იური ალექსანდრეზე ბეზმენოვი და მუშაობ CBC-ზე. და უბრალოდ თავს აჩვენებდი, რომ კანადაში მიმყავდა რუსულ ენაზე პროგრამა. საბჭოთა კავშირის ელჩმა ალექსანდრე იაკოვლევმა პირადად გამოიჩინა ძალისხმევა იმისათვის, რომ ჩემი დისკრედიტაცია მოეხდინა. მან ბევრი ელაპარაკა პიერ ტრუდოს, რომელიც ცნობილი იყო სოციალიზმის მიმართ მობიერებით. CBC-ის მენეჯმენტი ძალიან უცნაურად იქცეოდა. ასე ვთქვათ, ლაჭრული გზა გამონახეს იმისათვის, რომ უარი ეთქვათ დამოუკიდებელი ქვეყნის, კანადის წარმომადგენლობაზე. მათ მოუსმინეს ყველა შემოთავაზებას, რაც კი იაკოვლევმა მათ შესთავაზა. მათ დაიწყეს ეგრეთ წოდებული სამარცხვინო გამოძიება. დაიწყეს იმის გამოძიება, თუ რას გადავცემდი ეთერში საბჭოთა კავშირის შესახებ. და რა თქმა უნდა, მათ აღმოაჩინეს, რომ ზოგიერთი მასალა, რაც მე გამოვიყენე, შეიძლება ყოფილიყო შეურაცხმყოფელი საბჭოთა კავშირის პოლიტბიუროსათვის. ასე რომ მომიწია სამსახურიდან წამოსვლა. და რა თქმა უნდა, იყო პირდაპირი დაშინების მცდელობაც. ასეთ რაღაცას გეტყოდნენ: გზაფრთხილად გადადი, იმიტომ რომ კვებეკში ძალიან სწრაფი მოძრაობაა. საბედნიეროდ მე ვიცი ფსიქოლოგია და ვიცი ის ლოგიკური მიდგომა, რომლითაც კაგები ადამიანებს უდგება და არ ვაძლევდი იმის უფლებას, რომ დავეშინებინე. ეს ყველაზე საშინელი რამაა. ეს სწორედ ის არის, რასაც ისინი მოელიან, რომ შეშინდე. რაცამს ერთხელ მაინც დაინახავენ, რომ შეგეშინდა, ისინი იწყებენ ამ ხაზის განვითარებას. ბოლოს და ბოლოს მიაღწევენ იმას, რომ ან უნდა დანებდნენ მთლიანად და მათზე დაიწყო მუშაობა, ან უბრალოდ გაგანეიტრალებენ. ესენი ყველა გზით ეცდებიან, რომ შენ შეწყვიტო შენი პოლიტიკური აქტიურობა, რაც მათ ჩემ შემთხვევაში არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ მე ჯიუტათ ვაგრძელებდი კანადის მედია კორპორაციაზე მუშაობას. და მათ დაშინების მცდელობაზე მე ასეთი პასუხი მქონდა: იცით, ჩვენ ყველანი თავისუფალ ქვეყანაში ვცხოვრობთ, მეც ისეთივე თავისუფალი ვარ, როგორიც თქვენ, და მეც შემიძლია სწრაფად მანქანით სიარული. გარდა ამისა, იარაღის შესახებ კანონი ჯერ არ მიგუღია. ცალში ფარდულში რამოდენიმე თოფი მაქვს შენახული, ასე რომ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება თქვენი კალაშნიკოვებით და ტყვიამფრქვევებით. ასე რომ, როგორც ჩანს და როგორც გითხარით, დაშინება მთლად ვერ იმოქმედა, ამიტომ მათ სხვა ხერხებს მიმართეს. როგორც უკვე მოგიყევით, მათ უმაღლესი დონიდან სადეს მიდგომა, კანადის ბიუროკრატიის უმაღლესი საფეხურიდან. და ამ მიდგომამ გაჭრა? დიახ, ამ მიდგომამ გაჭრა. პირად დონეზე არაფერი გამოუვიდათ, სრული კრახი განიცადეს. ბატონმა ბეზმენოვმა თან რამოდენიმე სლაიდი მოიტანა, რომელიც საბჭოთა კავშირში გადაიღო. ვფიქრობ, ახლა კარგი დროა, რომ ჩვენს ტელემაყურებლებს ეს სლაიდები ვაჩვენოთ. ტელემაყურებლები ამ სლაიდებს ჩვენი საუბრის პარალელურად ნახავენ. დიახ, ესაა სლაიდების კოლექცია. ზოგიერთი მათგანი ჩემი ოჯახის ისტორიას აღწერს. ზოგიერთი მათგანი კი საბჭოთა კავშირის საელჩოდან ჩუმად წამოვიღე. ზოგიერთი მათგანი კი ადგილობრივი მედიის რეპროდუქციაა. ხშირად ამ მასალებს ვიყენებ, რომ ჩემი როგორც დევნილის ნამდვილობა დავადასტურო. ეს არის ჩემი მშობლიური ქალაქის მიტიშის სურათი, რომელიც მოსკოვიდან ჩრდილოეთით 20 კილომეტრში მდებარეობს. და ჩვეულებრივი მახასიათებელი ნიშანი ლენინის ძეგლი ცენტრალურ სკვერში. ეს ჩემი სურათია, როდესაც 7 წლის ვიყავი. და აქაც ნიშანდობლივად სტალინის ქანდაკების გვერდზე ვდგავარ, რომელიც თავის მეგობრულ ხელს უწვდის მთელს მსოფლიოს. ამ მომენტისათვის, რა თქმა უნდა, მე ჯერ ისევ იდეალისტური აზროვნებით განწყობილი ახალგაზრდა კომუნისტი ვიყავი, რომელსაც ეჯერა, რომ ადრე თუ გვიან ყველაფერი უკეთესად წავიდოდა. მაგრამ მალე აღმოაჩინე, რომ სისტემა ყარს, რაღაცას თევზის სუნი ასდის და იდეოლოგიაც რუა. და პროპაგანდა საბჭოთა კავშირის წარჩინებული სოფლის მეურნეობის შესახებ ვერ მოდიოდა რეალობასთან თანხვედრაში, იმიტომ რომ როდესაც უხმოსავალზე გელაპარაკებიან, ხოლო მაღაზიები და საწყობები ცარიელია, რაღაცა არასწორია. მამაჩემი, რომელიც აქ მარცხნივ დგას, საბჭოთა არმიის გაერთიანებული შტაბის ოფიცერი იყო. ის ქვეითთა ინსპექტორი იყო, ჯარებისა, რომლებიც საზღვარგარეთ იყვნენ განლაგებულნი, მაგალითად მონღოლეთში, კუბაში და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში. ეს რომცაც ხალი ყოფილიყო, ალბათ ახლა საბჭოთა არმიის ინსპექციაში იქნებოდა, სადღაც ნიკარაგუასა, ანგოლაში, ან კიდე რომელიმე სხვა ქვეყანაში. საბედნიეროდ იგი გარდაიცვალა და ვერ მოისწრო თავისი ქვეყნის სირცხვილს, იმიტომ რომ შიგნით, გულში ის რუსი პატრიოტი იყო. მას საერთოდ არ ხიბლავდა საბჭოთა არმიის ზეგავლენის გაფართოების იდეა, განსაკუთრებით კი ისეთ რეგიონებში, სადაც ჩვენი ნახვა სულაც არ უხაროდათ. სხვა ოფიცრებისგან განსხვავებით, მამაჩემი პირდაპირ იყო ანგარიშვალდებული თავდაცვის მინისტრთან.
ანუ ის გვერდსული და კაგებეს და დიპლომატიურ სამსახურს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ნდობი თახჭურვილი სამხედრო პროფესიონალი იყო. მე ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის ადამიანები უფრო ნაკლებად არიან თავგადასავლების მოყვარულები, ვიდრე ის ბიუროკრატები, რომლებიც კრემლში ზიან. როდესაც ამერიკის მასმედიამ აღწერა საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალები, როგორც ყველაზე დიდი საფრთხე პენტაგონისათვის, მე ეს უბრალოდ სიცილად არ მეყო. იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, რომ ყველაზე დიდი საფრთხე პენტაგონისათვის საბჭოთა კავშირში არ არის შეიარაღებული ძალები. მეც ასვეთქვი, სამხედროები რომ მოსულიყვნენ მართლობაში ჩემს ქვეყანაში, მათ უფრო უკეთესად გამოვიდოდათ მოლაპარაკებები ბირთვული განიარაღების შესახებ და ჯარების გამოყვანის შესახებ სხვადასხვა რეგიონებიდან. ალბათ რომელიღაცა პარტია ან კაგებეს რომელიღაცა სტრუქტურა აძლევს მათ მითითებებს და ისინიც ემორჩილებიან, ხო? იახ, იმიტომ რომ ისინი პროფესიონალი ჯარისკაცები არიან, მაგრამ იცით, ძალაუფლებისა და სიძულვილის სამკუთხედი საბჭოთა კავშირში ასეთია. თავში დგას პარტია, მერე სამხედროები და ქვევით კაგები. მათ ზულთ ერთმანეთი. და ძალაუფლების ამ სამკუთხედში ყველაზე საძულველი კუთხეა კომუნისტური პარტია. უფრო სწორედ, კომუნისტური პარტიის ბიუროკრატები. ესენი არიან ყველაზე დიდი ავანტურისტები, თავგადასავლების მოყვარულები, მანიაკები. ისინი დაიწყებენ ომს, ამის არ გამიკვირდება. სამხედროები კი არა, მათ იციან ომის ფასი. ყოველ შემთხვევაში მამაჩემმა იცოდა. ეს სურათი გადაღებულია აღმოსავლური ენების ინსტიტუტის შესასვლელთან, რომელიც მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტის ნაწილია. უნივერსიტეტი დავამთავრე 1963 წელს. უკაცრავად, აქ თქვენ რომელი ხართ? მე მარჯვნივ დგავარ. მარცხნივ კი ჩემი მეგობარია, რომელსაც ვადიმ სმირნოვი ერქვა. სხვათა შორის ის მოგვიანებით აპარატჩიკი გახდა ცენტრალურ კომიტეტში, საბჭოთა კავშირის კომუნისტურ პარტიაში. აპარატჩიკი რა არის? ეს რაღაცა მოქალაქო სამსახურის მსგავსია, როგორც ბრიტანეთის იმპერიაში იყო. ანუ მის თანამდებობაზე მყოფ ადამიანს არასდროს ათავისუფლებდნენ. ის ყოველთვის რჩებოდა თავის ადგილზე. შეიძლებოდა კარიერულად წინ ვერ წასულიყო, მაგრამ ის სანდო ბიუროკრატი იყო და ამიტომ ყოველთვის ტოვებდნენ თავის თანამდებობაზე. მე ვსწავლობდი არამხოლოდ ენებს, არამედ ლიტერატურას, ისტორიას და მუსიკასაც კი. ამ სურათზე, როგორც ხედავთ, მე ვცდილობ ვისწავლო ერთ-ერთ ინდურ საკრავზე დაკვრა. მე ასევე ვცდილობდი ინდური სამუსიც მეტარებინა, როდესაც უნივერსიტეტის მეორე კურსზე ვიყავი. ცუდი არა. დიახ, სიმართლე გითხრათ, ჩემი სკოლის ინსტრუქტორებს ძალიან მოსწონდათ ეს იდეა, იმიტომ რომ რადგან ჩემი სასწავლებლის კურსდამთავრებულები შემდგომში ხშირად ეწყობოდნენ სამუშაოზე, როგორც დიპლომატები, უცხოელი ჟურნალისტები ან ჯაშუშები. როგორც უამრავი სხვა საბჭოთა სტუდენტი, ასევე მეც მოწვეული ვიყავი ყაზახეთში, რათა ყურძნის ერთველში მიმეღო მონაწილეობა. ეს არის საბჭოთა კავშირის ყველაზე დიდი ტყუილი სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მე დიდი არჩევანი არ მქონდა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ეს დევიზი, რომელიც ბიბლიიდან არის აღებული, ასე ამბობს: ვინც არ მუშაობს, არ ჭამს. შესაბამისად, რახან ხედავთ, რომ აქ ვჭამ, ესე იგი ვმუშაობდი კიდეც და დასაქმებული ვიყავი. მე გავიარე ძალიან ინტენსიური ფიზიკური და სამხედრო წრთნა. ეს წრთნები ასევე მოიცავდა მანევრებს და სხვადასხვა სამხედრო შეკრებებს, რომლებიც მოსკოვის გარეუბნებში ტარდებოდა. ამ სურათზე მაგალითად ჩვენ ტურში ვართ არხანგელსკში. და ჩემს მიერ სწავლის დამთავრების დროს მე დამარეკრუტეს კაგებეში. ეს სურათი სწორედ იმ დღეს არის გადაღებული და თქვენ ხედავთ, როგორი ბედნიერებაა, რომ კაგებეს მიერ ხარ დარეკრუტებული. ჩვენი საუბარი იური ალექსანდრეზე ბეზმენოვთან, რომელიც არის საბჭოთა კავშირიდან დევნილი და იყო კაგებესა და ნოვასტის პროპაგანდის აგენტი, ძალიან მალე გაგრძელდება. ნაწილი მეორე. მოტყუება ჩემი სამუშაო იყო. პროპაგანდა და აზროვნების კონტროლი. საუბარი იური ბეზმენოვთან, კაგებეს ყოფილ პროპაგანდისტთან. წამყვანი ედვარდ გრიფინი. კარგი, როგორც ყველა სტუდენტი საბჭოთა კავშირში, მეც გავიარე ინტენსიური სამხედრო და ფიზიკური წრთნა. ასევე სამოქალაქო თავდაცვის წრთნა. განსხვავებით შეერთებული შტატებიდან, სადაც სამოქალაქო თავდაცვა ფაქტობრივად არ არსებობს, ნულია. საბჭოთა კავშირში ნებისმიერი სტუდენტი, განურჩევლად მისი ძირითადი საგნის რასაც სწავლობს, ვალდებულია გაიაროს 4-წლიანი სამხედრო და სამოქალაქო თავდაცვის წრთნა. ამ სურათზე თქვენ ხედავთ მე და სხვა სამ სტუდენტს მორიგი სამხედრო თამაშებისას მოსკოვთან მახლობლად. ასეთი ღონისძიებების ძირითადი მიზანია, რა თქმა უნდა, რომ შეექმნათ საბჭოთა კავშირის სარეზერვო არმიის უზარმაზარი რაოდენობა.
ყველა სტუდენტმა საბოლოოდ უნდა დაამთავროს როგორც უმცროსმა ლეიტენანტმა. ჩემ შემთხვევაში ეს იყო ადმინისტრაციული და სამხედრო დაზვერვის სამსახური. ჩემი პირველი დანიშნულება იყო ინდოეთში როგორც ეკონომიკური დახმარების ჯგუფის თარჯიმანი, რომლებიც აშენებდნენ დიდ გადამამუშავებელ ცენტრებს რამოდენიმე შტატში, მათ შორის გუჯარატის შტატში. იმ დროისათვის ჯერ კიდევ გულუბრყვილოდ ფიქრობდი და იდეალისტურად ვიყავი განწყობილი, რომ ის, რასაც მე ვაკეთებ, ეხმარება ამ ორ ერს ურთიერთთანამშრომლობაში. სიმართლე გითხრათ, მრავალი წელი დამჭირდა იმის გასაცნობიერებლად, რომ ის, რასაც ჩვენ ინდოეთში ვაკეთებდით, სინამდვილეში იყო ახალი ტიპის კოლონიალიზმის შეტანა, რომელიც 1000ჯერ უფრო მეტად მჩაგვრელი იყო, ვიდრე ნებისმიერი სხვა კოლონიალიზმი ან იმპერიალიზმი კაცობრიობის განმავლობაში. მაგრამ იმ მომენტისთვის მე ჯერ ისევ იმედი მქონდა, რომ იქნებ ყველაფერი ასე ცუდად არ არის და მალე ყველაფერი უკეთესობისკენ წავიდეს, თქო. ამიტომ მე ვცადე, რომ ასევე დამენერგა ეს მარქსისტული იდეა, პროლეტარიატებო ყველა ქვეყნისა შეერთდით. როგორც ხედავთ, მე ვცდილობდი გავერთიანებულიყავი ერთ ლამას ინდოელ გოგონასთან. სიმართლე გითხრათ, აღფრთოვანებული ვიყავი ინდური კულტურითა და მათი ოჯახური წყობით. მაგრამ რა თქმა უნდა, საბჭოთა პარტიას ჰქონდა განსხვავებული გეგმა ჩემი გენების მიმართ, ამიტომ ეს რუსი გოგონა მოვიყვანე ცოლად. ჩემი კარიერის განმავლობაში სამჯერ ვიყავი დაოჯახებული. რა თქმა უნდა, უმეტესობა ასეთი ქორწინებისა იყო ფიქტიური, რომელიც ხდებოდა ადამიანური რესურსების მართვის განყოფილების რჩევით. ეს ჩვეული პრაქტიკაა საბჭოთა კავშირში. როდესაც მისი მოქალაქე არის დასაქმებული უცხო ქვეყანაში, ის აუცილებლად უნდა იყოს დაქორწინებული, ან იმისათვის, რომ მისი ოჯახი ტყვედ დარჩეს საბჭოთა კავშირში, ან თუ ეს იგივე შემთხვევა იყო როგორიც მე, მაშინ რათა ცოლ-ქმარნი ერთმანეთზე ინფორმატორები იყვნენ, რომ აღკვეთონ რომელიმე მხარის საბჭოთა კავშირიდან გაქცევა, ან დაიცვან ერთმანეთი იმპერიალისტური ზეგავლენისაგან და იდეებისაგან. ჩემ შემთხვევაში ეს გოგონა იმდენად მძულდა, რომ რაცამს მოსკოვში დავფრინდით, იმავე დღეს გავეყარე და შემდეგ უკვე მოგვიანებით მეორედ ვიქორწინე. ინდოეთში ჩემი პირველი დანიშნულების შემდეგ მე ხელახლა ვიყავი დანიშნული, ოღონდ უკვე საზოგადოებასთან ურთიერთობის მუშაკად. თქვენ ხედავთ აქ მე როგორ ვუთარგმნი ერთ-ერთ საბჭოთა კავშირის ბოსს და მე აქ მარჯვნივ ვარ, დიახ. ეს ღონისძიება მიძღვნილი იყო გადამამუშავებელი კომპლექსის გახსნისადმი ბიჰარში, ბარაუნიში. როდესაც მოსკოვში დავბრუნდი, უმალ რეკრუტირებული ვიყავი ნოვოსტის პრეს სამსახურის მიერ, რომელიც არის კგბ-ს იდეოლოგიური გარდაქმნის პროპაგანდის ცენტრი, და ნოვოსტის თანამშრომელთა 75% არის კგბ-ს ყოფილი თანამშრომლები. დანარჩენი 25%, მაგალითად როგორც მე, არიან ასე ვთქვათ არასრული დროით დასაქმებულები, რომლებიც კონკრეტული დავალებისთვის არიან აყვანილნი. ამ სურათზე თქვენ ხედავთ, როგორ ვესაუბრები მოსკოვის ლუმუმბას თანამეგობრობის უნივერსიტეტის სტუდენტს. ეს არის უზარმაზარი სასწავლებელი, რომელსაც პირდაპირ აკონტროლებს კგბ და ცენტრალური კომიტეტი. ეს არის ის ადგილი, სადაც მომავალ ეგრეთ წოდებულ ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერებს წვრთნიან და მათ კარგად არჩევენ. და ზოგიერთ მათგანს აქვს განსაკუთრებით, აი ამ სურათზე მაგალითად, ეს არის სტუდენტების ჯგუფი ლუმუმბადან, რომლებიც საერთოდ არ გვანან სტუდენტებს, უფრო სამხედროებს გვანან და ასეთებიც არიან. სწავლების შემდეგ მათ უკან თავის ქვეყანაში აბრუნებდნენ, რათა ისინი ყოფილიყვნენ ეგრეთ წოდებული გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერები, ანუ ადამიანურ ენაზე რომ ვთქვათ, მათ უკან აბრუნებდნენ, რათა ისინი ყოფილიყვნენ საერთაშორისო ტერორიზმის ჯგუფის ლიდერები. ჩემი აქტიურობის კიდევ ერთი სფერო, როდესაც ნოვოსტიში მუშაობდი, იყო ის, რომ თანამეგზური ყოფილიყავი ეგრეთ წოდებული პროგრესიულად მოაზროვნე ინტელექტუალებისა, ანუ ჟურნალისტებისა, მწერლებისა და ასე შემდეგ. ამ ჯგუფში ასევე შედიოდნენ მასწავლებლები, პროფესორები. ამ სურათზე თქვენ ხედავთ კრემლს, მე მარცხნიდან მეორე ვარ. სურათი გადაღებულია პაკისტანელ და ინდოელ ინტელექტუალებთან ერთად. მათი უმეტესობა თავს იკატუნებს, ვითომ არ ესმის, რომ ჩვენ საბჭოთა კავშირის სახელმწიფოს სახელით ან კგბ-ს სახელით ვესაუბრებით. ისინი თავს აჩვენებენ, ვითომ მართლაც სტუმრები არიან. VIP სტუმრები, რომლებსაც თავისი ინტელექტუალური საზომის მიხედვით განსაკუთრებული პატივით ექცევიან. ჩვენთვის კი ეს ხალხი მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მეძავების ჯგრო იყო, რომელთა გამოყენებაც შეიძლებოდა პროპაგანდის სხვადასხვა ოპერაციებში. ამიტომ მარცხნივ თქვენ შეგიძლიათ კარგად დაინახოთ ჩემი უფროსი კოლეგა, ამ ხალხის მიმართ სახეზე მაინც და მაინც პატივისცემა არ ეტყობა, ხოლო გვერდზე მე ვუდგავარ სარკასტული ღიმილით. დიახ, ეს არის ჩემი ტიპიური კგბ-სეური ღიმილი, ტვინის გამორეცხვაზე ორიენტირებული გამოხედვა. ამ სურათზე კარგად ჩანს, როგორ გამოიყურება ტიპიური კონფერენცია ნოვოსტის შტაბ-ბინაში მოსკოვში. შუაში ვინ ზის, არის ბორის ბურკოვი, ნოვოსტის პრეს სამსახურის დირექტორი, პროპაგანდის განყოფილებაში მაღალი რანგის ბიუროკრატი.
მე ვდგავარ ცნობილი ინდოელი პოეტის სუმიტრანანდა პანტის მარჯვნივ. ის იყო ძალიან ცნობილი მწერალი. ის იყო ავტორი პოემისა, რომელსაც სახელად ერქვა ლენინის რაფსოდია. სწორედ ამიტომ იყო მოწვეული აქ. ყველა ხარჯი დაფარული იქნა საბჭოთა კავშირის მთავრობის მიერ. თხოვთ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ ბოთლების რაოდენობას მაგიდაზე. ეს იყო ერთ-ერთი საშუალება, თუ როგორ უნდა მოგეკლა უცხოელი ჟურნალისტის სიფხიზლე და ცნობის მოყვარეობა. ჩემი ერთ-ერთი ფუნქცია იყო ის, რომ უცხოელი ჟურნალისტები გამუდმებულ ინტოქსიკაციის ქვეშ მყოლოდნენ, რაწამს მოსკოვში დაფრინდებოდნენ. მე უნდა წამეყვანა ისინი VIP ლაუნჯში, სადაც დავლებდით ერების თანამეგობრობის და ურთიერთგაგების სადღეგრძელოს, არყის პირველი ჭიქა, მერე მეორე ჭიქა, და ძალიან მალე ჩემი სტუმრები თავს ბედნიერად გრძნობდნენ, ყველაფერს ხედავდნენ შვენიერ ვარდისფერ ფერში, და ეს არის ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც ისინი უნდა მყოლოდნენ მომდევნო 15-20 დღის განმავლობაში, როდესაც ჩვენთან რჩებოდნენ. პერიოდულად დროის გარკვეულ მონაკვეთში მათთვის ალკოჰოლი უნდა გამომეცალა, რათა ზოგიერთი მათგანი, რომელიც უფრო მეტად რეკრუტირებადი იყვნენ, თავი დამნაშავედ ეგრძნოთ და ეცადათ გაეხსენათ, რაზე ილაპარაკეს წინა საღამოს. ამ მომენტისათვის შეგიძლია მათ მიუდგე ყველაზე სულელური კუთხიდან, ისეთი როგორიც არის მაგალითად საერთო კომუნიკე და ასე შემდეგ. ამ მომენტისთვის ისინი ყველაზე უფრო დარბილებულები არიან. და რა თქმა უნდა, ერთი რამ, რასაც ისინი ვერ ხვდებოდნენ, ან უბრალოდ არ უნდოდათ, რომ გაეგო, მე, რომელიც მათთან ერთად მაგიდაზე ვიჯექი, საერთოდ არ სვავდი. მე სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები მქონდა, რომ ალკოჰოლისგან გავთავისუფლებულიყავი. იყო ეს აბები, რომლებსაც კოლეგები მაძლევდნენ თუ სხვა. ისინი კი ამ საკითხს სერიოზულად ეპყრობოდნენ, ანუ საკმაოდ დიდი რაოდენობის ალკოჰოლს ღებულობდნენ. და შედეგად, რა თქმა უნდა, გაბრუებულად და ბედნიერად გრძნობდნენ თავს. 1967 წელს კაგებემ ამ ჟურნალზე მიმამაგრა. ეს არის ლუკ ჟურნალი. შეერთებული შტატებიდან საბჭოთა კავშირში ჩამოვიდა 12-კაციანი ჯგუფი, რომელთაც უნდა დაეფარათ ოქტომბრის სოციალისტური რევოლუციისადმი 50-ე წლის თავისათვის მიძღვნილი ღონისძიება. პირველი გვერდიდან ბოლო გვერდამდე ეს იყო ტყუილების შეკვრა. ეს იყო ტიპიური პროპაგანდული კლიშე, რომელიც წარმოდგენილი იყო ამერიკელი მკითხველებისათვის, როგორც ამერიკელი ჟურნალისტების მოსაზრება საბჭოთა კავშირზე. ამაზე უფრო შორს სიმართლესთან არაფერი იდგა. ეს არ იყო მათი მოსაზრება. ეს არ იყო მოსაზრებების საერთოდ. ეს იყო ის კლიშეები, რომლებიც საბჭოთა პროპაგანდა სურდა, რომ ამერიკელებს ეფიქრათ საბჭოთა კავშირზე. თუ აზრის გადმოცემა სწორად მოახერხე. საბჭოთა პროპაგანდის თვალთახედვა, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა საბჭოთა სისტემის მიმართ მცირე კრიტიციზმის ჩადეს, მდგომარეობდა მესიჯის გაგზავნაში ამერიკელებისათვის, რომ რუსეთი დღეს არის ლამაზი, მოქმედი, ეფექტური სისტემა, რომელსაც მოსახლეობის დიდი ნაწილი მხარს უჭერს. ეს არის დიდი ტყუილი და რა თქმა უნდა ლუკ ჟურნალის ჟურნალისტები ამერიკიდან ძალაუნებურად ახვნენ და განავრცეს ეს არასწორი იდეა სხვადასხვა გზებით. მათ გააინტელექტუალეს ეს ტყუილები. მათ წარმოადგინეს უამრავი გამამართლებელი არგუმენტი, რათა საზოგადოებისათვის ეს ტყუილი ეთქვათ. უკაცრავად, ეს ხომ თქვენი დავალებაც იყო, რომ მათთვის ეს იდეები მიგეწვდინათ და მათ ეს იდეები აღექვათ როგორც საკუთარი იდეები. დიახ, სანამ ისინი ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში ჩამოვიდოდნენ და ამაში ასტრონომიული რაოდენობის ფულს ხარჯავდნენ, მათ ჩვენთვის უნდა გადმოეგზავნათ და მანამდე ნოვოსტის პრესსამსახურმა შეიმუშავა ეგრეთ წოდებული ბეკგრაუნდერები. ინფორმაციისა და მოსაზრებების 20-25 გვერდი, რომელსაც ჟურნალისტებს წარუდგენდნენ მანამ სანამ ჯერ კიდევ ისინი ბილეთს იყიდდნენ. მათ უნდა გაეანალიზებინათ ეს ინფორმაცია და მათი რეაქციიდან გამომდინარე, ნოვოსტის ადგილობრივი წარმომადგენელი ან საბჭოთა კავშირის დიპლომატი ვაშინგტონ DC-ში გადაწყვეტ და უნდა მიეღო თუ არა ამა თუ იმ ჟურნალისტს საბჭოთა კავშირის ვიზა. ანუ მათ არჩევდნენ? დიახ, რა თქმა უნდა. ისინი ძალიან მკაცრ გადარჩევას გადიოდნენ და წრფელი ჟურნალისტვისთვის საბჭოთა კავშირში მოხვედრა გამორიცხული იყო. საუბარი აღარ მაქვს იმაზე, რომ იქ ერთი წლის განმავლობაში დარჩენილიყო და რაიმე ინფორმაცია უკან წაეღო. ეს მაგალითად არის ლუკ ჟურნალის შუა გვერდი. მათ ეს მონუმენტი სტალინგრადში, რომელიც კომუნისტური პარტიის მიერ იყო აგებული, აჩვენეს როგორც სიმბოლო რუსული არმიის ყოვლისშემძლეობისა. და მათ აღნიშნეს საქვე სტატიაში, რომელიც გვერდზე არის დართული, რომ საბჭოელები ამაყობენ გამარჯვებით მეორე მსოფლიო ომში. ეს კიდევ ერთი დიდი მითია, ტყუილია. არც ერთი ნორმალური ადამიანი არ იქნებოდა ბედნიერი იმით, რომ 20 მილიონამდე თანამოქალაქე დაკარგა ამ ომში. ომში, რომელიც ჰიტლერის მიერ იყო წამოწყებული, სტალინის მიერ მხარდაჭერილი და დაფინანსებული დასავლეთიდან. საბჭოელების უმრავლესობა ამ მონუმენტს ზიზღით და სევდით უყურებს.
იმიტომ რომ ყოველმა ოჯახმა დაკარგა мама, შვილი, ძმა და ან ბავშვი მეორე მსოფლიო ომში. და მაინც ამერიკელი ჟურნალისტები, რომლებიც ცდილობენ, რომ როგორღაც თავისი მასპინძელი აამონ, წარმოადგენენ ამ მონუმენტს ჟურნალის შუაღდაზე, როგორც სიმბოლო და ეროვნული ნიშანი, რომელსაც ეძახიან რუსულ სულისკვეთებას. და ეს იყო უდიდესი შეცდომა და გაუგებრობა. რა თქმა უნდა, ლუკ ჟურნალი არ იყო გავრცელებული საბჭოთა კავშირში. მის ძირითად აუდიენციას აშშ-ს მოქალაქეები წარმოადგენდნენ. მაგრამ მე ღრმად მჯერა, რომ ძალიან ბევრი ამერიკელი, ვიტყოდი მილიონობით ამერიკელი, რომელმაც ეს სტატია წაიკითხა, გაუჩნდათ ძალიან არასწორი შეხედულება ჩემი ერის გრძნობების შესახებ, იმით თუ რითი ვამაყობს და რა გძულს. აი კიდევ ერთი სურათი, სადაც იგივე მონუმენტს ქალს ხმლით ხედავთ. სურათი სტალინგრადში, ჟურნალისტების ჯგუფი მე კი უკან, ისევე შმაკური ღიმილით ვიღიმი. ბატონი ფილიპ ჰარინგტონი არის მარცხნივ თავისი ვიდეოკამერით. ეს იყო ბატონი, რომელიც იყო ასეთი ბრუ, ისეთი გულგრილი იმის მიმართ, თუ რას ვეუბნებოდი. ეს იგივე სურათია, ცოტა უფრო გადიდებული მასშტაბით. ძალიან ბევრი სტუმარი სხვადასხვა ქვეყნიდან, ამ სურათის შემთხვევაში აფრიკიდან და აზიიდან, ჩემს მიერ წაყვანილი იქნენ, როგორც ნოვოსტის პრესის სამსახურის თანამშრომლის მიერ, ტურში ციმბირის ტერიტორიაზე მაგალითად. ჩვენ მათ ვაჩვენებდით ტიპიურ საბავშვო ბაღს, არაფერი განსხვავებული ამერიკული შეხედულების მიხედვით. უბრალოდ ლამაზი მშვიდი ბავშვები, რომლებიც თავის საუზმეს მიირთმევენ. ის, რაც მათ არ ესმოდათ, ან უბრალოდ არ უნდოდათ, რომ გაეგოთ, არის ის, რომ ეს არის სახლ ახსრულების საბავშვო ბაღი. ეს არ არის ჩვეულებრივი ოჯახებისათვის და მათი ბავშვებისთვის განკუთვნილი საბავშვო ბაღი. და ჩვენ ვნერგავდით მათ გონებაში აი ამ ილუზიას. ამ სურათზე შეგიძლიათ შუაში ვნახოთ წითელი იარლიყის ქვეშ. სახის იგივე ბიზნეს გამოხედვით, როგორც მანამდე. მე ვასრულებდი ჩემს სამუშაოს, ვასრულებდი იმას, რაზეც დამადგინეს და რისთვისაც ფულს მიხდიდნენ. მაგრამ გულისიღრმეში მაინც იმედი მაქვს, რომ ზოგიერთმა მაინც ამ სასარგებლო იდიოტთაგან გაიგო და მიხვდა, რომ ის, რასაც ისინი აქ ხედავენ, არაფერ კავშირში არ არის საბავშვო ბაღებთან ჩემს ერში. აი ეს ფოტო უფრო უკეთესად აღწერს სურათს ბავშვთა სულისკვეთებისა საბჭოთა კავშირში. ეს სურათი შეცდომით დაიბეჭდა კანადურ გამომცემლობაში, სახელმწიფო გამომცემლობაში. სურათზე თქვენ ხედავთ სათამაშო მოედანს, სადაც ბავშვები თამაშობენ. ხოლო სურათის დასახელება ასეთია: ტიპიური საბავშვო ბაღი ციმბირში. ის, რაც ამ იდიოტებმა ვერ შეიგნეს, არის ის, რომ ეს საერთოდ არ არის საბავშვო ბაღი. ეს არის სასჯელ ახსრულებას გადაცემული პოლიტიკური პირების ბავშვებისთვის განკუთვნილი საბავშვო ბაღი. მაგრამ არც ერთ გამომცემლობაში არ იყო აღნიშნული, რომ ეს ადგილი, რომელსაც ისინი სტუმრობენ, არის საკონცენტრაციო ბანაკი. და ჩემნაირი ადამიანების სამუშაო მდგომარეობდა იმაში, რომ დახმარებოდი მათ, რომ ვერ შეემჩნიათ, თუ სად იმყოფებიან. ბავშვების უმეტესობა ასე ლამაზად ჩაცმული სწორედ უცხოელი დელეგაციის სტუმრობის გამო იყო. რა თქმა უნდა, გვამები მიწაში არც არ იყო ჩაფლული და არც ავტომატიანი დარაჯები ადგათ თავს. და რა თქმა უნდა, ეს იმდენად სასიამოვნო შესახედი არ არის, მაგრამ ამავე დროს საერთოდ არ ქმნის იმის შთაბეჭდილებას, რომ ის, რასაც თქვენ უყურებთ, სინამდვილეში ციხეა. კონტექსტი კითხვა მაქვს. კი, მაგრამ ჟურნალისტებს კითხვები არ დაუსვამთ? ინტერესი არ გამოუჩენიათ ციხეების მიმართ? დიახ, ზოგიერთი მათგანი მართლაც სვამდა კითხვებს. და ჩვენ სულელური კითხვებისათვის სულელური პასუხები გქონდა გამზადებული. არა, აქ არ არის ციხეები, აქ არ არიან ტყვეები. ყოველი მათგანი თავისუფალია და ამ მოქალაქეებს ძალიან მოსწონთ აქ ცხოვრება. და ისინი ცდილობენ, რომ თავისი წვლილი შეიტანონ საბჭოთა კავშირის განდიდებაში. ზოგიერთი მათგანი თავს აჩვენებდა, რომ მათ ჯერათ ის, რასაც მე მათ ვეუბნები. ამ ჟურნალისტების უმრავლესობა, და შეგვიძლია შემდგომში განვიხილოთ, რა არის ამ ხალხის მოტივაცია, რომ ასეთი ტყუილები ჩაიტანონ თავის ქვეყანაში და თან მასმედიის საშუალებით. მე მაქვს რამოდენიმე პასუხი ამ კითხვაზე. არ არის ერთი პასუხი, ერთი ახსნა. ეს კომპლექსური ახსნაა. ვფიქრობ, რომ ეს არის შიში, სუფთა ბიოლოგიური შიში. შიში იმისა, რომ ისინი უცხო ქვეყანაში, პოლიციურ ქვეყანაში იმყოფებიან. და მხოლოდ იმის გამო, რომ თავისი ტყავი და თავისი საცოდავი სამსახური შეინარჩუნონ, ისინი მზად არიან მოიტყუონ, ვიდრე წრფელი კითხვები დასვან და ამით სიმართლე გააჟღერონ. მეორე, ამ გონება ჩლუნგების უმრავლესობას ეშინიათ საკუთარი სამსახურის დაკარგვა. ცხადია, რომ თუ შენ სიმართლეს ილაპარაკებ საბჭოთა კავშირის შესახებ, ნიუ-იორკ ტაიმსში ან თუნდაც ლოს-ანჟელეს ტაიმსში დიდი ხანი ვერ გაძლებ.
გათავისუფლებენ. გეტყვიან, რანაირი კორესპონდენტი ხარ, როდესაც საერთო ენის გამონახვაც კი არ შეგიძლია რუსებთან 24 საათში რომ გამოგაგდესო. ასე რომ, მხოლოდ იმის გამო, რომ კონფორმისტულები იყვნენ თავისი ბოსების მიმართ, ისინი ცდილობენ, რომ არ გააღიზიანონ თავისი კითხვების საბჭოთა კავშირის წარმომადგენლები, მათ შორის მეც. გულის სიღრმეში იმედი მქონდა, რომ რამენაირად მაინც გამაღიზიანებდნენ თავისი კითხვებით, მაგრამ მათ გადაწყვიტეს, რომ ეს არ გაეკეთებინათ. არის კიდევ ერთი მიზეზი. სიმართლე გითხრათ, არ მინდა, რომ ამის მჯეროდეს, მაგრამ არის კიდევ ერთი მიზეზი. და ეს არის სიხარბე. ეს ხალხი უზარმაზარ ფულს შოულობს. როდესაც შეერთებულ შტატებში დაბრუნდებიან, ისინი ამტკიცებენ, რომ ჩემი ქვეყნის ექსპერტები არიან. ისინი წერენ წიგნებს, რომლებიც მილიონობით იყიდება. წააწერენ ზედ სახერს რუსეთი. სიმართლე რუსეთზე. მაგრამ სინამდვილეში ეს არის ტყუილი რუსეთზე. მაგრამ მაინც ისინი ამტკიცებენ, რომ ექსპერტები არიან. ისინი მითებს ლაპარაკობენ ჩემი ქვეყნის შესახებ, პროპაგანდულ მითებს. და მაინც ისინი ჯიუდათ ცდილობენ თვალი დახუჭონ სიმართლეზე. წარმოიდგინეთ ადამიანი, როგორიცაა სოლჟენიცინი. ის გამოაგდეს ან გამოიქცა საბჭოთა კავშირიდან და ცდილობდნენ ყველანაირად მისი დისკრედიტაცია მოეხდინათ. მე არა მაქვს იმდენი შანსი, რომ ეროვნულ გადაცემებში გამოვიდე და სიმართლე ვთქვა ჩემი ქვეყნის შესახებ. მაგრამ სასარგებლო იდიოტები, როგორებიცაა ჰენდრიკ სმიტი ან რობერტ კაიზერი, ისინი გმირებად არიან მიჩნეულები, ბრუნდებიან უკან და ამობენ: „ო, ჩვენ ნამდვილ რუსებს ვესაუბრეთ. რას ამბობთ?“ სინამდვილეში ყველა რუსი მოქალაქე გაურბის უცხოელ კორესპონდენტს. ქუჩებში ემალებიან და კონტაქტის თავიდან არიდება სტილობენ. იცით რატომღაც, თუ ესპანეთზე გინდათ, რომ სიმართლე გაიგოთ, ესპანელ მწერალს უნდა მიმართოთ. თუ მეტის გაგება გინდათ საფრანგეთზე, ისევ და ისევ ფრანგ გამომცემელს უნდა მიმართოთ. ანტარქტიკაზეც კი თუ რაიმეს გაგება გინდათ, ალბათ პინგვინებს უნდა მიმართოთ. და მხოლოდ მაშინ, როდესაც საბჭოთა კავშირზე გინდათ რაღაცის გაგება, ჰენდრიქსებს, შმენდრიქსებს და კისინჯერებს კითხულობთ. რადგან მათ აქვთ პრეტენზია, რომ ყველაფერი იციან ჩემი ქვეყნის შესახებ, მათ არაფერი არ იციან. ან თითქმის არაფერი, ან უბრალოდ თავს იკატუნებენ, რომ რაღაც იციან. ვიტყოდი, რომ ესენი არიან დაკომპლექსებული და უღირსი ადამიანები და განიცდიან საღი აზროვნებისა და ინტელექტუალურ ნაკლებობას. მათ ჩამოაქვთ აი სწორედ აი ასეთი ისტორიები, საბავშვო ბაღი ციმბირში. და ვერ ხედავენ იმას, რომ სინამდვილეში ეს არის ციხე ბავშვებისათვის, რომელთა მშობლებიც არიან პოლიტიკური პატიმრები. აი ამერიკელი პოლიტიკოსების კიდევ ერთი მორიგი მონუმენტური იდიოტურობა. კენედი მოსკოვში იმყოფებოდა. და მას მიაჩნდა, რომ ის იყო პოპულარული, ქარიზმატული ამერიკელი პოლიტიკოსი, რომელსაც მიაჩნდა, რომ შეუძლია უშუალო იყოს, გაიღიმოს, იცეკვოს და ეს ხდება რუსულ ქორწინების სახლში. ის, რასაც ეს პიროვნება ვერ ხდებოდა ან არ უნდოდა რომ გაიგო, იყო ის, რომ მას უბრალოდ ასე ირნებდნენ. ეს ქორწინება იყო დადგმული სპექტაკლი სპეციალურად უცხოურ მედიაზე შთაბეჭდილების მოსახდენად, ან ისეთ სასარგებლო იდიოტებზე, როგორიცაა ედ კენედი. სტუმრების უმეტესობას, რომლებიც ამ ღონისძიებას ესწრებოდნენ, სპეციალური ინსტრუქტაჟი ჰქონდათ ჩატარებული იმის შესახებ, თუ რა უნდა ელაპარაკათ უცხოურ მედიასთან. ამ სურათზე ზუსტადაც რომ მე მხედავთ, ჩემი საქმით ვარ დაკავებული ამ დაწყევლი ქორწინების სახლში, ზუსტად იმ ადგილას, სადაც ედ კენედი ცეკვავდა. აი აქ. ის თვლის, რომ ძალიან ჭკვიანია, მაგრამ რუსი მოქალაქის გადმოსახედიდან, რომელმაც იცის, რა ხდება, ის არის ვიწროდ მოაზროვნე ეგოცენტრული იდიოტი, რომელიც ცდილობს, რომ თავისი პოპულარობა მოიპოვოს ასეთ პროპაგანდულ ფარსში მონაწილეობის მიღებით. ამ სურათზე ისევ მე მხედავთ, მარჯვნივ, როგორც ხედავთ, ისევ სანიმუშო საბჭოთა პატარძალი, მარცხნივ სამი ჟურნალისტი სხვადასხვა ქვეყნებიდან, აზია, აფრიკა, ლათინური ამერიკა. როგორც ხედავთ, მათ მოსწონთ ეს საღამო. ისინი დაბრუნდებიან უკან და დაწერენ სტატიას: „ჩვენ ვიყავით ტიპიურ რუსულ ქორწილში“. მაგრამ სინამდვილეში ისინი არ ყოფილან ნამდვილ რუსულ ქორწილში. ისინი იყვნენ ფარსში, ისინი იყვნენ ცირკში. კიდევ ერთი რამ, რაც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად მიჯდებოდა, რომ ამეხსნა უცხოელებისათვის, და ჟურნალი Time Magazine მაგალითად არის ძალიან კრიტიკულად განწყობილი სამხრეთ აფრიკაში არსებული რასისტული რეჟიმის მიმართ. უამრავი სტატიები იყო მიძღვნილი სასირცხვილო შიდა პასპორტების მიმართ, რომლებიც შავკანიან ადამიანებს თეთრკანიანებთან ერთად ცხოვრების უფლებას არაძლევდა. უცნაური მიზეზის გამო ბოლო 14 წლის განმავლობაში, რაც საბჭოთა კავშირიდან გამოვიქეცი, არავის არ უნდა ყურადღება მიექცია ჩემი პასპორტისთვის. ეს არის ჩემი პასპორტი. აქ აღნიშნულია ჩემი მოქალაქეობა და ასევე არის პოლიციის ბეჭედი, ეგრეთ წოდებული პრაპისკა, ანუ ჩაწერა. ეს ჩაწერა განმაწესებს საცხოვრებლად კონკრეტულ ადგილას.
და მე არ მაქვს უფლება რომ დავტოვო საცხოვრებელი ადგილი ისევე როგორც ამ შავკანიანს არ აქვს უფლება სამხრეთ აფრიკაში და მაინც ჩვენ ვეძახით სამხრეთ აფრიკას რასისტულ რეჟიმს. არანაირი ჯეიმს შმონდა და ფონდა არ არის საკმარისად გაბედული რომ გამოვიდეს მედიის საშუალებით და განაცხადოს ხალხო აი რა ხდება საბჭოთა კავშირში ჩემი პასპორტის ასლი ძალიან ბევრ სხვადასხვა ამერიკულ ადამიანის უფლება და დაცვის ორგანიზაციაში გავაგზავნე და იცით მათ თავიც კი არ შეიწუხეს რომ უბრალოდ ჩემთვის ეპასუხათ ეს მეტყველებს იმაზე თუ რანაირი ადამიანები და როგორი სინდისის მქონე ადამიანები ვართ. ესენი უბრალოდ არიან პირფერი ადამიანები, რომელთაც არ უნდათ დაინახონ რასიზმის ძალიან კარგი მაგალითი ჩემს ქვეყანაში. ეს სურათი ასახავს პირველ ეტაპს თუ როგორ ვუმეგობრდები ერთ-ერთ პროფესორს, შეგიძლიათ ვნახოთ აი მარცხნივ, ისევ ჯეიმს ბონდის ღიმილით, მარჯვნივ არის ჩემი კგბ-ს ზედამხედველი ლეონიდ მიტროხინი და შუაში პოლიტიკური მეცნიერების ფაკულტეტის პროფესორი დელის უნივერსიტეტიდან. შემდეგი ეტაპია რომ დავპატიჟო იგი საბჭოთა კავშირის საერთაშორისო თანამეგობრობის შეკრებაზე. თქვენ ხედავთ ის თავის მეუღლესთან ერთად ზის. და ეს ყველაფერი მანამდე სანამ მას გავაგზავნით სამოგზაუროდ საბჭოთა კავშირში, უფასოდ, რა თქმა უნდა, ყველაფერს მთავრობა იხდის. საინტერესოა მას დააჯერეს რომ იგი მიემგზავრებოდა საბჭოთა კავშირში, ვინაიდან მახვილგონიერი და ნიჭიერი მოაზროვნია. სრული სიცრუე. ის დაპატიჟეს იმიტომ, რომ ის არის გამოსადეგი იდიოტი, რომელიც დათანხმდება და ხელს მოაწერს ნებისმიერ საბჭოთა კავშირის პროპაგანდის კლიშეს. და როდესაც იგი საკუთარ ქვეყანაში დაბრუნდება, მრავალი წლის განმავლობაში ასწავლის და ასწავლის საბჭოთა სოციალიზმის სილამაზეს თავისი სტუდენტების შემდგომ თაობებს. და ამით კიდევ უფრო გაამყარებს საბჭოთა პროპაგანდას. КГБ ასევე ძალიან დაინტერესებული იყო აი ამ ადამიანით. შეიძლება ეს გულუბრყვილო ჩანდეს. მახარიში მახაშიოგი, დიდი სულიერი ლიდერი. ან შეიძლება დიდი შარლატანი და მატყუარაც. გააჩნია რომელი მხრიდან შეხედავთ ამ პიროვნებას. მის დაწესებულებაში ჰარდვარში ბიტლები სწავლობდნენ როგორ უნდა მოეხდინათ მედიტაცია. მია ფარო და კიდე ბევრი სხვა სასარგებლო იდიოტი ჰოლივუდიდან სტუმრობდა მას. სტუმრობდნენ მის სკოლას. და რა თქმა უნდა, შეერთებულ შტატებში მარიხუანისგან და ჰაშიშისგან გაბრუებული ტვინებით ბრუნდებოდნენ. ამ ყველაფერს მედიტაციაზე გიჟური იდეებიც თანსდევდა. მედიტაცია, ანუ რომ თავის იზოლაცია მოეხდინათ საკუთარი ქვეყნის სოციალური თუ პოლიტიკური საკითხებისაგან. ასე ვთქვათ, საკუთარ ბურთში რომ ჩაკეტილიყვნენ და ყველაფერი სხვა დაევიწყათ. რა თქმა უნდა, КГБ ძალიან მოიხიბლა ასეთი მშვენიერი სასწავლებლით. ედგვარი ტვინის გამორეცხვის ცენტრი გონებაჩლუნგი ამერიკელებისთვის. მე კგბ-მ გამაგზავნა ამ სკოლაში, რათა გამერკვია რა ტიპის VIP ამერიკელები სტუმრობენ ამ სკოლას. უკაცრავად დამსურადზე მარცხნივ ხართ? დიახ, ხამსურადზე მარცხნივ ვარ. მსურდა რომ ამ სკოლაში ბრჭყალებში სწავლა დამეწყო, მაგრამ მახარიში მახაშიოგი ძალიან დიდი თანხა მომთხოვა, 500 ამერიკული დოლარი. მაგრამ ჩემი ფუნქცია არ ყოფილა რომ ამ სკოლაში სწავლა დამეწყო. ჩემი ფუნქცია იყო რომ გამერკვია რა ტიპის ადამიანები სტუმრობენ ამ სასწავლებელს შეერთებული შტატებიდან. და ჩვენ გავარკვიეთ რომ დიახაც აქ მართლაც არიან ზეგავლენის მქონე ოჯახიდან ადამიანები. ადამიანები რომლებიც შეერთებულ შტატებში შეხედულებებს აყალიბებენ. რომლებიც ბრუნდებიან თავის ქვეყანაში ინდური ფილოსოფიის სიგიჟეებით. იცით თვითონ ინდოელებიც კი უყურებენ მათ როგორც გამოყენებათ იდიოტებს. რომ აღარაფერი ვთქვათ კგბ-ზე, რომელიც განიხილავდა მათ როგორც უკიდურესად გზაბნეულ და გულუბრყვილო ადამიანებად. რა თქმა უნდა, VIP პერსონა, ვთქვათ, რომელიმე კონგრესმენის მეუღლე, ან ჰოლივუდის რომელიმე ცნობილი პიროვნება, რომელიც სწავლებას გაევლის ამ სკოლაში, ბევრად უფრო მეტად სასარგებლო ინსტრუმენტი ხდება საჯარო შეხედულებების ჩამოყალიბებაში კგბ-სთვის, ვიდრე ნორმალური ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც უყურებს ამ ყველაფერს, როგორც ფუჭ და უაზრო რელიგიურ სწავლებას. კი, მაგრამ რატომ არის ეს ხალხი უფრო მეტად მოწყვლადი ამ საკითხის მიმართ? დიახ, მე უკვე აღვნიშნე, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც უფრო მეტად არის ჩართული ინტროსპექტრულ მედიტაციაში, და თუ ყურადღებით დააკვირდებით იმას თუ რას ასწავლის მახარიში მახაშიოგი ამერიკელებს, თქვენ ნახავთ რომ ძირითადი მიმართულება ასეთია: პრობლემების უმეტესობის, ყველაზე მწველი საკითხების გადაწყვეტა შესაძლებელია მედიტაციით. ნუ შეარხევთ ნავს. შეეშვით, ნუ ჩაერთვებით. უბრალოდ დასხედით, დაიხედეთ ქვევით და ჩაერთვეთ მედიტაციაში. ხოლო ყველა ეს საკითხი რაღაცა საინტერესო მიზეზის გამო, კოსმოსური ვიბრაციების გამო თავისთავად მოგვარდება. იცით, სწორედ ეს არის ის, რაც კგბ-ს და მარქსისტ-ლენინიზმის პროპაგანდა სურს ამერიკელებისათვის, რომ მოწყვეტოს მათი ყურადღება, მათი გონებრივი, მათი მენტალური ენერგია არსებითი საკითხებისაგან და გადაიტანოს იგი არარსებით საკითხებზე და არარსებულ ჰარმონიაში.
ცხადია, რომ საბჭოთა აგრესორებისათვის უფრო გამოსადეგია, რომ ავდეს გაბრუებული ამერიკელები, ვიდრე საგათმოაზროვნი ამერიკელები, ფიზიკურად ჯანმრთელები და მხნეები რეალობისადმი. მახარიში მახაშიოგის კაგები ფულს საერთოდ არ უხდის. მაგრამ მათ უცნობიერებს ის ამას თუ არა, მას ძალიან დიდი წვლილი შეაქვს ამერიკელი საზოგადოების დემორალიზაციაში. და ის არ არის ერთადერთი. ასეულობით სხვა გურუა. ისინი ჩამოდიან თქვენს ქვეყანაში, რათა კაპიტალი დააგროვონ ამერიკელების გულუბრყვილობასა და გონებას ის უსტეზე. ისიც თურმე ეს მოდაა. მოდაა, რომ მედიტირებდე. მოდაა, რომ არ ჩაერთო. Да, რა თქმა უნდა, ცხადია. როგორც ხედავთ, ვინაიდან კაგებემ უამრავი თანხა დახარჯა, რათა მე წარვეგზავნე იქ. რახან დამნიშნეს ამ უცნაურ სამუშაოზე, ესე იგი, ისინი ძალიან ახტაცებულები იყვნენ ამ საქმიანობის შედეგით. ისინი დარწმუნებულები იყვნენ, რომ ტვინის გამორეცხვის ეს მეთოდი ძალიან კარგი და ეფექტური ინსტრუმენტია ამერიკელების დემორალიზაციისათვის. ჩვენი საუბარი იური ალექსანდრეზე ბეზმენოვთან, რომელიც არის საბჭოთა კავშირიდან დევნილი და იყო ნოვოსტისა და კაგებეს პროპაგანდის აგენტი, ძალიან მალე გაგრძელდება. მოტყუება ჩემი სამუშაო იყო. ნაწილი მესამე. კულტურული დეგრადაცია და გაქცევა. საუბარი იური ბეზმენოვთან, კაგებეს ყოფილ პროპაგანდისთან. წამყვანი ედვარდ გრიფინი. ამ სურათზე თქვენ ხედავთ საბჭოთა კავშირის შენობის ნაწილს და ჩემს ზედამხედველებს. მარცხნივ დგას ამხანაგი მეხტი, ინდუსი კომუნისტი და მარჯვნივ ამხანაგი მიტროხინი. ჩემი ზედამხედველები კვლევებისა და კონტრპროპაგანდის განყოფილებიდან. ამ განყოფილებას სინამდვილეში არანაირი კავშირი არ აქვს კვლევასთან ან თუნდაც კონტრპროპაგანდასთან. ამ განყოფილების საქმიანობის ძირითადი ნაწილი მდგომარეობდა უზარმაზარი მონაცემთა ბაზის შექმნაში. კრავდებოდა ინფორმაცია ყველა იმ პირზე, ვინც კარგი ინსტრუმენტი იყო და რაიმენაირად ახდენდა ზეგავლენას საჯარო აზროვნებასა და შეხედულებების ჩამოყალიბებაში. გამომცემლები, რედაქტორები, ჟურნალისტები, მსახიობები, განმანათლებლები, პოლიტმეცნიერების პროფესორები, პარლამენტის წევრები, წარმომადგენლები ბიზნეს სექტორიდან. ამ ხალხის უმეტესობა ორ ჯგუფად იყოფოდა. ისინი, ვინც გაატარებდნენ საბჭოთა კავშირის საგარეო პოლიტიკას თავის ქვეყანაში, დაწინაურებული იქნებოდნენ და ძალაუფლებას მიიღებდნენ. ეს ყველაფერი მედიისა და საჯარო მანიპულირებების მეშვეობით ხდებოდა. ისინი, ვინც უარყოფდნენ საბჭოთა პოლიტიკას თავის ქვეყანაში, პოლიტიკურად იკვლებოდნენ, ან თუ საჭირო ხდებოდა, ფიზიკურადაც იკვლებოდნენ. ზუსტად ისევე, როგორც ვიეტნამის ერთ პატარა ქალაქში ხდებოდა. რამდენიმე ათასი ვიეტნამელი ერთ ღამეში მოკლეს, როდესაც ქალაქი ვიეტკონგს ჰქონდა აღებული სულ რაღაც ორი დღით. და ამერიკელ CIA-ს წარმოდგენა არ ჰქონდა, როგორ შეიძლებოდა, რომ კომუნისტებს ცოდნოდათ ყველა იმ პიროვნების შესახებ, სად ცხოვრობდნენ, სად უნდა აეყვანათ და როგორ იყო შესაძლებელი მათი დაპატიმრება სულ რაღაც ერთ ღამეში, გათენებამდე 4 საათით ადრე, ჩაესვათ მანქანაში, გაეყვანათ ქალაქ გარეთ და დაეცხრილათ. პასუხი ძალიან მარტივია. სანამ კომუნისტები ქალაქს აიღებდნენ, ძალიან დიდი ხნით ადრე არსებობდა ჩამშვებების უზარმაზარი ქსელი. ადგილობრივი ვიეტნამელი მოქალაქეები, რომლებმაც იცოდნენ ზუსტად თუ ვინ იყო საჯარო შეხედულებებზე ზეგავლენის მქონე ადამიანი, პარიკმახერებისა და ტაქსისტების ჩათვლით. ყველა, ვინ სიმპათიზირებდა აშშ-ს, დაცხრილეს. იგივე რამ საბჭოთა საელჩოს მეშვეობით განხორციელდა ჰანოიში. და ზუსტად იგივეს ვაკეთებდი მეც ნიუ-დელიში. მერე აღმოაჩინე, რომ იმ ფაილებში ისეთი ადამიანებიც იყვნენ განწირულები სასიკვდილოდ, როგორებიცაა პრორუსული ჟურნალისტები და რომლებთანაც მე მეგობრული დამოკიდებულება მქონდა. პროსაბჭოურებიც, დიახ, ისინი იდეალისტურად განწყობილი მემარცხენეები იყვნენ, რომლებიც რამოდენიმეჯერაც იყვნენ საბჭოთა კავშირში ნამყოფები. და მაინც კაგებემ გადაწყვიტა, რომ როდესაც ინდოეთში გადატრიალება და პოლიტიკური წყობის შეცვლა მოხდებოდა, ისინი უნდა წასულიყვნენ. რატომ? იმიტომ, რომ მათ ბევრი იციან. ეს მარტივია, იმიტომ რომ სასარგებლო იდიოტები, მემარცხენეები, რომლებსაც იდეალისტურად ჯერაც საბჭოთა სოციალიზმის სილამაზისა, კომუნიზმისა თუ სხვა, როდესაც მათი ილუზიები დაიმსხვრევა, ისინი ყველაზე საშინელი მტრები გახდებიან. სწორედ ამიტომ ჩემი კაგებეს ინსტრუქტორები პირდაპირ მეუბნებოდნენ: არასოდეს არ დაეჭირო საქმე მემარცხენეებთან. დაივიწყე ეს პოლიტიკური მეძავები. უფრო მაღლა დაუმიზნე. ასეთი იყო ჩემი ინსტრუქცია. შეეცადე შეაღწიო საზოგადოების აზროვნებაში, კარგად გამჯდარ კონსერვატიულ მედიაში.
მიაღწიემ დიდარ ბინძურ კინემატოგრაფებს, ინტელექტუალებს, ეგრეთ წოდებულ აკადემიურ წრეებს, ცინიკურ ეგოცენტრულ ადამიანებს, რომლებიც შემოქმედავენ თვალებში ანგელოზის თვალებით და გეტყვიან ტყუილს. ესენი არიან ყველაზე რეკრუტირებადი ადამიანები, რომლებიც ხელს აიღებენ მორალურ პრინციპებზე, რომლებიც არიან ან ნამეტანი ხარბები, ან გააჩნიათ თვით დამკვიდრების სურვილი და გრძნობენ, რომ მნიშვნელოვნები არიან. ესაა ის ხალხი, რომელთა რეკრუტირებაც კაგებეს ყველაზე მეტად უნდოდა. რომ სხვები ჩაძირონ, ისინი ხომ რაღაცა ფუნქციას ასრულებენ, არა? არა, ისინი თავის ფუნქციას მხოლოდ დესტაბილიზაციისთვის ასრულებენ. მაგალითად, ყველა თქვენი მემარცხენე აშშ-ში, ყველა ეს პროფესორი, ლამაზი ადამიანის უფლებების დამცველები, ისინი მხოლოდ ინსტრუმენტები არიან, მხოლოდ იმისათვის, რომ ერის დესტაბილიზაცია მოახდინონ. როცა მათი სამუშაო საბოლოოდ დასრულდება, ისინი საჭირონი აღარ არიან, მათ ძალიან ბევრი ეციან. ზოგი მათგანი, რომლებსაც თვალები აიხილება და დაინახავენ, რომ მარქსიზმ-ლენინიზმი მოდის სათავეში, ისინი თავშეურაცხყოფილად იგრძნობენ, რადგან ეგონათ, რომ თვითონ უნდა მოსულიყვნენ სათავეში, რაც, რა თქმა უნდა, არასოდეს მოხდება, მათ კედელთან მიაყენებენ და დაცხრილავენ. ისინი შეიძლება გახდნენ მარქსიზმ-ლენინიზმის ყველაზე დიდი მტრები, როდესაც ეს უკანასკნელი ძალაუფლებაში მოვა. და ესაა ზუსტად ის, რაც ნიკარაგუაში მოხდა. თქვენ გახსოვთ, ყველა ის მარქსიზმ-ლენინიზმის მომხრე ანციხეებში ჩასვეს, ან როგორც ზოგი გაიქცნენ ქვეყნიდან და ახლა მათ წინააღმდეგ მუშაობენ. იგივე მოხდა გრენადაში, როცა მაურის ბიშოპი უკვე იყო მარქსისტ-ლენინისტი და მოკლულ იქნა სხვა ახალი მარქსისტ-ლენინისტების მიერ, რომლებიც თურმე უფრო მარქსისტ-ლენინისტები აღმოჩნდნენ, ვიდრე ეს. ერთ-ერთი იგივე მოხდა ავღანეთში. იქ იყო მუჰამედ ტარაკი, რომელიც მოკლა ამინმა და რომელიც შემდეგ მოკლა ბაბრაკ კარმანმა კაგებეს დახმარებით. ზუსტად იგივე მოხდა ბანგლადეშში, როდესაც რაჰმანის სუფთა პროსაბჭოური მემარცხენე მოკლულ იქნა მისივე თანამოაზროვნე მარქსისტ-ლენინისტი ამხანაგების მიერ. ყველგან არის ერთი და იგივე კვალი. იმ მომენტში, როდესაც ისინი თავის დანიშნულებას შეასრულებენ, ყველა ეს სასარგებლო იდიოტი ან პირდაპირი მნიშვნელობით დაიცხრილება, ან გადამალავენ, ან ციხეში ჩასვავენ, როგორც კუბაში. ბევრი ყოფილი მარქსისტია ციხეში. ასე რომ ინდოელების უმეტესობა, რომლებიც თანამშრომლობდნენ საბჭოთა კავშირთან, განსაკუთრებით ჩვენს განყოფილებასთან, საბჭოთა კავშირის საელჩოს ინფორმაციულ განყოფილებასთან, სასიკვდილოდ იყვნენ განწირულები. და რა თქმა უნდა, როდესაც ეს ფაქტი აღმოაჩინე, გონივრულად და ფიზიკურად ცუდად გავხდი. მეგონა, რომ ერთ დღეს სადღაც ელჩის კაბინეტში თათბირისას ავფეთქდებოდი, ავდგებოდი და ვიტყოდი, რომ ჩვენ მკვლელების ხროვა ვართ. დაიცით, ეს ასეცაა. ამას არავითარი კავშირი არ აქვს ეგრეთ წოდებულ მეგობრობასთან და ურთიერთგაგებასთან და ბლაბლაბლა. მკვლელები ვართ. ვიქცევით როგორც ქუჩის ნაძირლები ქვეყანაში, რომლებიც ჩვენდამი ძალიან სტუმართმოყვარეა, ძირძველი ტრადიციების მქონე ქვეყანაში. მაგრამ მე არ მინდოდა გაქცევა. ვეცადე ამ მესეჯის მიტანა, სადაც საჭირო იყო, მაგრამ ჩემ და სამწუხაროდ არავინ მომისმინა. დაჯერებაზე საუბარი ზედმეტია. ყველანაირი ხრი კი ვცადე, ინფორმაციას ვაპარებდი წერილების ან დაკარგული დოკუმენტების მეშვეობით და მაინც არანაირი პასუხი არ მიმიღია და არც არავინ გამოაქვეყნა ეს ამბავი. ინდოეთის ყველაზე კონსერვატიულმა მედიამაც კი არ შეიწუხა თავი. უცაბედი ბიძგი, რომ გამოქცეულიყავი, იყო ბანგლადეშის კრიზისი, რომელიც ამერიკელმა კორესპონდენტმა აღწერა, როგორც ისლამული გრასრუტ რევოლუცია, რაც სრული ნაბოდვარია. ისლამს არაფერი საერთო არ ჰქონდა ამ რევოლუციასთან. ისე არანაირი სახის რევოლუცია არ არსებობს. ნებისმიერი რევოლუცია არის მაღალორგანიზებული ჯგუფის პროდუქტი. პროფესიონალების მიერ გააზრებული პროდუქტი. მას არანაირი შეხება არ აქვს გრასრუტთან. ბანგლადეში მით უმეტეს, მას არაფერი არ ჰქონდა საერთო გრასრუტთან. ამ რევოლუციის მონაწილეთა უმეტესობა, ისინი სახალხო პარტიის წევრები იყვნენ და მოსკოვში გაიარეს ტრენინგები უმაღლესი პარტიის სკოლაში. და მათი უმეტესობა, როგორც ეს მათ ენაზე ჟღერს, ეგრეთ წოდებული სახალხო არმიის ლიდერები იყვნენ, როგორც სხვადასხვა ერებში მათ განმათავისუფლებელ მოძრაობად მოიხსენიებენ ხოლმე ამ სასარგებლო იდიოტების ხროვას. ისინი გაწვრთნეს ლუმუმბას უნივერსიტეტში კაგებეს სხვადასხვა ცენტრებში, სიმფეროპოლში, ყირიმში, ტაშკენტში. ასე რომ ინდოეთის ტერიტორია ერთგვარ პლაცდარმად იყო გამოყენებული, რათა შემდგომში აღმოსავლეთ პაკისტანი გაენადგურებინათ.
ჩემი თვალით მაქვს ნანახი ათასობით ეგრეთ წოდებული სტუდენტები, როგორ მოგზაურობდნენ ინდოეთის გავლით, ინდოეთის ტერიტორიის გავლით, აღმოსავლეთ პაკისტანში და ინდოეთის მთავრობა თავსაჩვენებდა თითქოს არც არაფერი მომხდარიყო. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველამ ყველაფერი იცოდა. იცოდნენ პოლიტიკოსებმა, მთავრობამ, დაზვერვამაც, კაგებემაც, რა თქმა უნდა, და CIA-მაც იცოდა. და ეს იყო ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ როდესაც გამოვიქეცი და განუმარტე CIA-ის გამსაუბრებლებს, რომ ფრთხილად ყოფილიყვნენ, რადგან აღმოსავლეთ პაკისტანში სიტუაცია ესესა აფეთქდებოდა, მითხრეს, რომ ნამეტანი მომდის ჯეიმს ბონდის ნოველების კითხვა. მოკლედ, აღმოსავლეთ პაკისტანი დაღუპული იყო. ერთ-ერთი ჩემი კოლეგა სამსახურში კალკუტაში ერთხელ ფეხზე ვერიდგა, ისეთი მთვრალი იყო და მოსასაქმებლად სარდაფში ჩავიდა და ნახა დიდი ყუთები. ყუთებზე ეწერა: ნაბეჭდი მასალა დაკას უნივერსიტეტისათვის. დაკა აღმოსავლეთ პაკისტანის დედაქალაქია. და ვინაიდან მთვრალი და ცნობის მოყვარე იყო, ერთ-ერთი ყუთი გახსნა და აღმოაჩინა, რომ არა ნაბეჭდი მასალა იყო იქ, არამედ კალაშნიკოვის ავტომატები, სხვა საბრძოლო იარაღი და ტყვიაწამალი. მოკლედ, ეს გრძელი ამბავია. როდესაც ვიხილე აღმოსავლეთ პაკისტანის დაპყრობისათვის სამზადისში, მაშინვე გამეჩნდა გაქცევის სურვილი. უბრალოდ იმ მომენტისათვის არ მქონდა გადაწყვეტილი, როდის, როგორ და სად უნდა გაქცეულიყავი. ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ ინდოეთი ძალიან მიყვარდა. ეს ადრეც ვახსენე. საუბრობ მათენაზე, ურთიერთობები მქონდა მათთან და მესმოდა, რომ სწრაფად უნდა მემოქმედა, თუ არ მინდოდა, რომ ეს ქვეყანა სამუდამოდ და შეუბრუნებლად დაზიანებული ყოფილიყო ჩვენი მთავრობის იქყოფნის გამო. ერთ-ერთი შემკავებელი მიზეზი იყო ის, რომ, როგორც ხედავთ, მე ვცხოვრობდი ჩემს მონათესავო ამხანაგებთან ერთად, რომელი ნორმალური ადამიანი გაიქცეოდა და რისთვის? რა დაემართებოდა შემდეგ? გაქცეულიყო იმისათვის, რომ მისივე შინაურებმა და მისივე მედიამ მას მაკარტისტი და ფაშისტი და პარანოიკი უწოდონ, ან იქნებ იმისათვის, რომ ნიუ-იორკში ტაქსისტი გამხდარიყო? რატომ? რა ჯანდაბისთვის უნდა გავიქცე? ამერიკელებმა რომ დამამცირო, შეურაცხყოფა რომ მომაყენო იმისათვის, რომ სიმართლის თქმა მინდოდა სოციალიზმის საფრთხეების შესახებ? როგორც ხედავ, ძალიან კომფორტულად ცხოვრობდი. აუსთან, სადაც სხვადასხვა ინდოელებს აროშებდნენ, პროპაგანდის მაღალანაზღაურებადი ექსპერტი ვიყავი, ოჯახი მყავდა, ჩემს ერში პატივს მცემდნენ, ჩემი კარიერა უღრუბლო იყო. მესამე მიზეზი: როგორ უნდა გავიქცე ოჯახთან ერთად? მეუღლესთან და ბავშვთან ერთად გაქცევა თვითმკვლელობა იქნებოდა, მოქმედი კანონების გამო, პირფერული წესების გამო, რომლებზეც მანამდე უკვე ვილაპარაკე. ინდოეთის პოლიცია უკან გადამცემდა კაგებეს და ეს იქნებოდა ჩემი გაქცევისა და სავარაუდოდ ჩემი ცხოვრების დასასრულიც. და ისევ, ჩემ ცოლსაც ჩუმად ვერ მოვიპარავდი, რადგან თვითონაც არ იყო დარწმუნებული იმაში, თუ რას ვაკეთებდი. ის არ იყო ისევე იდეალისტურად ჩართული ამ ყველაფერში და ვერ ხედავდა იმ დიდ სურათს, რასაც კაგებესთვის ვაკეთებდი. ის ალბათ შოკს მიიღებდა მანქანაში, რომ ჩამესვა და სადღაც აშშ-ს საელჩოში ან სადმე სხვაგან მიმეყვანა. ეს ძალიან სახიფათო იქნებოდა. ამიტომ ჩემი გაქცევა ისე უნდა გამოჩენილიყო, როგორც უბრალო გაუჩინარება. ხშირად იყო ხოლმე ესეთი შემთხვევები, როდესაც საბჭოთა კავშირის აგენტები იკარგებოდნენ. ზოგი ან დავალების შესრულებისას იხოცებოდა და ზოგსაც მათი ცნობის მოყვარეობისა და რადიკალებთან მათი ახლო კავშირების გამო ხშირად იგივე მარქსისტები კლავდნენ. ფოტოშორი ზუსტად ასე ხდებოდა ბევრ აფრიკულ ქვეყანაში, სადაც კაგებეს აგენტს თვითონ აფრიკელებივე კლავდნენ. არა იმიტომ, რომ მათ მარქსიზმ-ლენინიზმი ზულდათ, არამედ უბრალოდ იმიტომ, რომ გონება მხიარულები იყვნენ, რომელთაც არ ადარდებდათ არაფერი. მიეცი მათ ტყვიამფრქვევი და ისინი ისვრიან. და ზოგი აგენტი, როგორც ჩანს, არიჩენდა ზომებს, რომ სიფრთხილე გამოეჩინათ. და შემდეგ შემაშფოთებელ სიტუაციებში ვარდებოდნენ, როდესაც ორ ეგრეთ წოდებულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ფრაქციებს შორის გადამკვეთი ცეცხლისას შემთხვევითი ტყვია კლავდათ. მოკლედ, როგორც თქვი, გადავწყვიტე, რომ შემესწავლა მათი სუბკულტურა. გადავწყვიტე, რომ საუკეთესო გზაა გაუჩინარება. მე დავუმეგობრდი ისეთ პირებს, როგორც აქ მარცხნივ ხედავთ, ფეხშიშველი ამერიკელი ჰიპი. საკმაოდ დიდი დრო დამჭირდა, რომ შემესწავლა, რას აკეთებდნენ ისინი და როგორ შევსულიყავი მათ საზოგადოებაში. ასეა თუ ისე შევძელი. ინდური გაზეთების უმეტესობა ჩემ სურათს ბეჭდავდა და ჩემი ადგილსამყოფელი შესახებ ინფორმაციისათვის 2000 რუპიას თავაზობდა ხალხს, მაგრამ ისინი უკვე არასწორ პიროვნებას ეძებდნენ, რადგან, როგორც ჩანს, თავის კუაში ისინი ცდილობდნენ ეპოვნათ ახალგაზრდა საბჭოთა დიპლომატი თეთრ პერანგში და ჰალსტუხით. მაგრამ გაქცევის პერიოდში სწორედ ასე გამოიყურებოდი. ვერავინ წარმოიდგინდა, რომ საბჭოთა დიპლომატი იმ დონეზე გარეკავდა, რომ ჰიპებს შეერთებოდა.
ეს თქვენ ხართ? დიახ, ვითომ ტურისტი ვარ და ბალახის მოსაწევად ჩამოვედი. სიმართლე გითხრათ, პირდაპირი გაგებით, კაგების თვალწინ, ჰოლივუდის დონის დეტექტიური ისტორია გამოვიგონე ბომბეის აეროპორტში. ჩავჯექი თვითფრენავში და საფრანგეთში გავფრინდი, სადაც უკვე როგორც ისიც CIA დამხვდა სალაპარაკოთ. დიახ, სულ ესაა ჩემი სლაიდები. ძალიან საინტერესოა. როდესაც თქვენ საუბრობდით იდეოლოგიურ დეგრადაციაზე, ვფიქრობ, ეს ისეთი ფრაზაა, რომელიც ამერიკულ საზოგადოებას ბოლომდე არ ესმის. როდესაც საბჭოელები ამბობენ ფრაზას იდეოლოგიური დეგრადაცია, რას გულისხმობენ ისინი? იდეოლოგიური დეგრადაცია არის პროცესი, რომელიც ლეგიტიმურია, ხილულია და ღია. თქვენ შეგიძლიათ მისი ნახვა თქვენი თვალით. ერთადერთი რაც უნდა გააკეთოთ არის ის, რომ გამოიღოთ ბანანები თქვენი ყურებიდან. გააქილოთ თვალი და დაინახოთ. ამაში იდუმალი არაფერია, აქ ჯაშუშობა არაფერ შუაშია. მესმის, რომ შპიონაჟი და დაზვერვა უფრო რომანტიულ აჯღერს, უფრო სასიამოვნო სურნელს ანიჭებს ამ ყველაფერს. ალბათ სწორედ ამიტომ თქვენი ჰოლივუდის პროდიუსერები არიან გადარეულები ჯეიმს ბონდზე. მაგრამ სინამდვილეში კაგების საქმიანობის ძირითადი აქცენტი საერთოდ არაა დაზვერვაზე ან თუნდაც ჯაშუშობაზე. ჩემი შეხედულებით და ჩემი სხვა დევნილი კოლეგების შეხედულებითაც, ჯაშუშობაზე და დაზვერვაზე კაგების ფინანსებისა და ადამიანური რესურსების მხოლოდ 15% იხარჯება. დანარჩენი 85% არის ნელი პროცესი, რომელსაც ჩვენ ვეძახით ან იდეოლოგიურ დეგრადაციას, ან აქტიურ ღონისძიებებს, აქტიურ მეპრიაციას კაგების ენაზე, ან ფსიქოლოგიური ომი. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ამერიკელს ჩვენ უნდა შევუცვალოთ რეალობის აღქმის შესაძლებლობა იმგვარად, რომ ინფორმაციის სიუხვის მიუხედავად ვერავინ შეძლოს გონივრული დასკვნების გაკეთება იმისათვის, რომ საკუთარი თავები, ოჯახები, საზოგადოება და ქვეყანა დაიცვან. ეს არის ტვინის გამორეცხვის ერთ-ერთი დიდი პროცესი, რომელიც ძალიან ნელა მიედინება და 4 ეტაპად იშლება. პირველი ეტაპი არის დემორალიზაცია. საჭიროა 15-20 წელი ერის დემორალიზაციისათვის. რატომ ამდენი წელი? იმიტომ რომ ესაა წლების მინიმალური რაოდენობა, რაც აუცილებელია მოსწავლეთა ერთი თაობის აღსაზრდელად შენს მტერ ქვეყანაში, რომ გასწავლო მათ მათი მტრის, ანუ შენი იდეოლოგია. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მარქსიზმ-ლენინიზმის იდეოლოგიით იტენება მინიმუმ მოქალაქეთა სამი თაობის რბილი გონება. და ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც მათზე არანაირი კონტრძალა არ მოქმედებს, რომ მათი გონება დააბალანსოს და მათში რაიმე ღირებულებები ან თუნდაც პატრიოტიზმი რომ გააღვივოს. შედეგი? შედეგს მხოლოდ ნახავთ. იმ ხალხის უმეტესობა, რომლებმაც სწავლა 60-იანებში დაამთავრეს, კარიცხულებიან ნახევრად ინტელექტუალები, ახლა ძალაუფლებაში არიან. მთავრობაში, სამოქალაქო საქმიანობაში, ბიზნესში, მასმედიაში, საგანმანათლებლო სისტემაში. მორჩა, მათთან გაიჭედეთ. ისინი აღარსაც წავლენ. ისინი დაბინძურებულები არიან. ისინი დაპროგრამებულები არიან, რომ რეაგირებდნენ კონკრეტულ მასტიმულირებლებზე, კონკრეტული ქმედებებით. მათ გონებას ვეღარ შეცვლი. ყველაზე ნამდვილი უტყუარი ინფორმაციაც რომ მიუტანო, რომ დაუმტკიცო, რომ თეთრი-თეთრია და შავი-შავია, მაინც ვერ შეცვლი მათ აღქმასა და ლოგიკურ ქმედებებს. სხვა სიტყვებით, მორჩა, ეს ხალხი, ვიტყოდი, რომ დემორალიზაციის პროცესი დასრულებულია და შეუქცევადი. იმისათვის, რომ ასეთი ხალხისაგან გათავისუფლდეთ, კიდევ ერთი 15-20 წელიწადი დაგჭირდებათ, რათა ახალი თაობა აღზარდოთ. პატრიოტულად და საგანმანათლებლო ხალხი, რომლებიც საკუთარი ქვეყნის ინტერესებით და საკუთარი ქვეყნის სასარგებლოდ იმოქმედებენ. თქვენ თქვით, რომ ეს ხალხი დაპროგრამებულია და თავის ადგილებზე ზის. ისინი გახსნილები არიან პროსაბჭოური იდეოლოგიისათვის. ანუ ეს ის ხალხია, რომლებიც სამიზნეში იქნებიან გასანადგურებლად? დიახ, მათი უმეტესობა. უბრალოდ იმიტომ, რომ ფსიქოლოგიური შოკი, რომლებსაც ისინი მიიღებენ მომავალში, რასაც სინამდვილეში სოციალიზმის ლამაზი თანასწორობა და სამართლიანობა ნიშნავს, ისინი ამბოხდებიან. ისინი განაწყენდებიან და იმედი გაუცრუდებათ. და მარქსიზმ-ლენინიზმის რეჟიმი ასეთ ხალხს ვერ იტანს. მათ თავის დაღწევა მოუწევთ, განსხვავებით აშშ-ისგან, საიდანაც უკვე ვეღარსად გაიქცევი, რადგან მარქსისტ-ლენინისტებისაგან აქედან გასაქცევი აღარსადაა.
Here you can act when შეგიძლიათ Daniel Ellsbergისა და James Bondasavit when შეგიძლიათ ძალიან ბინძური მდიდარი და ცნობილი დევნილი გახდე იმის გამო რომ პენტაგონის საქმიანობას აკრიტიკებ. მომავალში ეს ხალხი უბრალოდ ტარაკნებივით გაისრისება და მათ არც არავინ არაფერს გადაუხდის მათი რაინდული იდეებისათვის. ეს არის რაც მათ არ ესმით და მათთვის ეს დიდი შოკი იქნება. Ქვენს ქვეყანაში დემორალიზაციის პროცესი ფაქტობრივად უკვე დასრულებულია ბოლო 25 წლის განმავლობაში. ვიტყოდი რომ გადაჭარბებულია კიდეც. დემორალიზაცია ამჟამად აქ ისეთ ადგილებში აღწევს, სადაც ადრე თვით ამხანაგ ანდროპოვსაც და მის ექსპერტებსაც კი არ დაესიზმრებოდათ, რომ ამხელა წარმატება იქნებოდა. ამ დემორალიზაციის უმეტესი ნაწილი თვით ამერიკელების მიერ ამერიკელების მიმართ არის განხორციელებული იმის გამო, რომ მორალური სტანდარტები არ გაქვთ. როგორც უკვე გითხარით, ჭეშმარიტი ინფორმაციის ადამიანებისათვის ჩვენებას უკვე აზრი აღარ აქვს. დემორალიზებულ ადამიანს არ შეუძლია ნამდვილი ინფორმაციის ფლობა. მას ფაქტები არაფერს ეუბნება. ინფორმაციის შხაპიც რომ გადაასხა, დოკუმენტურადაც რომ დაუდასტურო სურათები აჩვენო, სულ ძალითაც რომ წავიყვანო საბჭოთა კავშირში და მას საკონცენტრაციო ბანაკები ვაჩვენო, მაინც არ დაიჯერებს. იმ მომენტამდე სანამ დიდ პანჯურს არ მიიღებს გასწიებულ უკანალში. როდესაც სამხედრო ჩექმა ძლებს დაუმტრევს. აი მაშინ მიხვდება, მაგრამ მანამდე ვერა. ესაა დემორალიზაციის ტრაგიკული ნაწილი. ასე რომ ამერიკა გაჭედილია დემორალიზაციაში. დაიცით, აი ახლაც, აი ამ წუთს, რომ დაიწყოთ ახალი თაობის გამოზრდა, ქვენ მაინც 15 ან 20 წელი დაგჭირდებათ, რომ ეს იდეოლოგიური აღქმის ბორბალი შემოაბრუნოთ. ნორმალურისკენ, ვიტყოდი პატრიოტიზმისკენ. შემდეგი ეტაპი დესტაბილიზაციაა. ამჯერად მტერს აღარ აინტერესებს შენი იდეები და შენი აზროვნება. არ აინტერესებს ფასტფუდში ჩამდა სუქდები თუ სხვა შეხედულებები. ამჯერად და ამას 2-დან 5 წლამდე სჭირდება ერის დესტაბილიზაცია რომ მოახდინო. აუცილებელ წერტილებს უნდა დაარტყა. ეკონომიკა, საგარეო ურთიერთობები, თავდაცვა. და თქვენ შეგიძლიათ ნათლად ნახოთ, რომ ზოგიერთ სფეროში, ისეთ სათოთ სფეროში, როგორიცაა თავდაცვა და ეკონომიკა, მარქსიზმ-ლენინიზმის გავლენა აშშ-ში აბსოლუტურად ფანტასტიკურია. მე ვერასოდეს წარმოვიდგენდი 14 წლის წინ, როდესაც ამ ქვეყანაში ჩამოფრინდი, რომ პროცესი ასე სწრაფად წარიმართებოდა. შემდეგი ეტაპია კრიზისი, რომელმაც შეიძლება 6 რამდე გასტანოს, რომ ქვეყანა კრიზისამდე მიიყვანო. შეგიძლიათ ამის მაგალითი ცენტრალურ ამერიკაში იხილოთ და კრიზისის შემდეგ მართლობისა და ეკონომიკის სტრუქტურის ძალისმიერი მეთოდით შეცვლის შედეგად თქვენ მიიღებთ ეგრეთ წოდებულ ნორმალიზაციის პროცესს. ნორმალიზაცია საბჭოთა პროპაგანდის ცინიკური გამონათქვამია. როდესაც საბჭოთა ტანკები ჩეხოსლოვაკიაში შევიდნენ, ამხანაგმა ბრეჟნევმა თქვა: ახლა სიტუაცია ჩვენს მოძმა ჩეხოსლოვაკიაში ნორმალიზებულია. ეს არის ის, რაც თქვენს ქვეყანაში მოხდება, თუმცა ნებას მისცემთ, რომ თქვენი სამშობლო კრიზისამდე მიიყვანოთ. თუმცა ნებას მისცემთ, რომ დაპირდნენ თქვენ ხალხს ლამაზ ცხოვრებას 64 დედამიწაზე, რათა ამით გამოიწვიონ თქვენი ეკონომიკის დესტაბილიზაცია. გამორიცხონ თავისუფალი ბაზრის პრინციპი და დასვან დიდი მოძმე მთავრობა Washington DC-ში დაყვარელი დიქტატორის ვოლტერ მონდეილის სახით, რომელიც ლამაზ და უამრავ დაპირებას მოგცემთ და შემდეგ ნიშნულობა აღარ აქვს ეს დაპირებები შესრულდება თუ არა, ის წავა მოსკოვში და უკანალზე აკოცებს თავის ნამდვილ ბოსებს, მაგრამ ეს არაფერი, ის ილუზია შექმნის, რომ ყველაფერი კონტროლ ქვეშაა. მაგრამ სიტუაცია კონტროლ ქვეშ არაა. სიტუაცია საზიზრად უკონტროლოა. ამერიკელი პოლიტიკოსების უმეტესობა, მედია და საგანმანათლებლო სისტემა წვრთნის ახალ თაობას, რომლებიც ფიქრობენ, რომ ისინი მშვიდობის დროს ცხოვრობენ. ტყუილია. თქვენი ქვეყანა არის ჩართული ომში. გამოუცხადებელ, ტოტალურ ომში. ძირეული პრინციპებისა და საფუძვლების წინააღმდეგ გაჩაღებულ ომში. და ამის ინიციატორი, რა თქმა უნდა, არ არის ამხანაგი ანდროპოვი. ეს არის სისტემა. როგორ სასაცილოდაც არ უნდა ჟღერდეს, მსოფლიო კომუნისტური სისტემა. ან მსოფლიო კომუნისტური კონსპირაცია და თუ ახლა ვიღაცა შეეშინდა, არ მაინტერესებს. აქამდე თუ არ შეგეშინდათ, აწი უკვე ალბათ ვეღარაფერი შეგაშინებთ. მაგრამ არა საჭირო რომ პარანოიდულად იყო განწყობილი. ის რაც ახლა ხდება, რომ ჩემგან განსხვავებით, თქვენ გაქვთ
პირდაპირ რომ ვთქვათ, სულ რაღაც რამოდენიმე წელიწადი გადარჩენილი, თუ არ გამოიღვიძებთ. ბომბის საათი წიკწიკებს. ყოველ წამთან ერთად კატასტროფა უფრო და უფრო ახლოვდება. ჩემგან განსხვავებით თქვენ გასაქცევი არ სადგექნებათ. თუ რა თქმა უნდა, ანტარქტიკაში არ გინდა ცხოვრება პინგვინებთან. ეს არის შესაძლებლობებისა და საშუალებების უკანასკნელი ქვეყანა. კარგი, მაშინ როგორ მოვიქცეთ? რა არის თქვენი რეკომენდაცია? პირველი რამ, რაც თავში მომდის, არის რა თქმა უნდა, უნდა იყოს ძალიან ძლიერი ეროვნული მცდელობა, რომ თქვენს თაობას ასწავლოთ ნამდვილი პატრიოტული სულისკვეთება. მეორე, აუხსნათ მათ ნამდვილი საფრთხეები, რაც მოაქვთ კომუნისტებს, სოციალიზმს და ასე შემდეგ. აუხსნათ საფრთხე დიდი მოძმე მთავრობისა. თუ ადამიანები ვერ გაითავისებენ იმ საფრთხეებს, რაც ამ მოძრაობას მოაქვს, მაშინ შეერთებულ შტატებს ვეღარაფერი ვეღარ უშველის. შეგიძლიათ დაემშვიდობოთ თქვენს თავისუფლებებს, მათ შორის ჰომოსექსუალების უფლებებს, პატიმრების უფლებებს, ყველა ეს უფლება აორთქლდება 5 წამში. თქვენი ძვირფასი სიცოცხლის ჩათვლით. მეორე რამ, შეერთებული შტატების ნაწილი მაინც დარწმუნებულია, რომ საფრთხე ნამდვილია. მათ უნდა აიძულონ მთავრობა და მე არ საუბრობ ახლა პეტიციებზე, ხელმოწერებზე, ლამაზ რაინდულ აქტიურობებზე. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ უნდა აიძულოთ თქვენი მთავრობა, რომ შეწყვიტონ კომუნიზმის გამოკვება. იმიტომ რომ ახლა არ არსებობს იმაზე უფრო მნიშვნელოვანი და მწვავე პრობლემა, რომ შეაჩეროთ საბჭოთა სამხედრო ინდუსტრიული კომპლექსი და არ გაანადგურებინოთ მათის ნარჩენები, რასაც თავისუფალი მსოფლიო ჰქვია. და ეს ძალიან ნიუტრალურია. არ მისცეთ კრედიტი, არანაირი ტექნოლოგია, არანაირი ფული, არანაირი დიპლომატიური ურთიერთობები. აღარ ვსაუბრობ ისეთ იდიოტიზმზე, როგორიცაა მათთან ვაჭრობა. საბჭოთა ხალხი, 270 მილიონი ადამიანი, მადლიერი იქნება თქვენთვის სამარადისოდ. თუ თქვენ შეწყვეტთ მკვლელების ხროვის დახმარებას, რომლებიც ახლა მთავრობაში ზიან კრემლში, რომელთაც ეწოდებათ მთავრობა, მაგრამ არაფერსაც არ მართავენ, ყოველ შემთხვევაში არ მართავენ იმას, რასაც საბჭოთა ეკონომიკა ჰქვია. ასე რომ, ორი პასუხია, შეიძლება შედარებით მარტივი პასუხია, ან გადაწყვეტილება, მაგრამ ესაა ერთადერთი გადაწყვეტილება. განათლდით და გააცნობიერეთ, რა ხდება თქვენს გარშემო. ახლა მშვიდობა არაა. თქვენ ომში ხართ ჩათრეული. და ძალიან ცოტა და ძვირფასი დრო გაქვთ იმისათვის, რომ თავი გადაერჩინოთ. დიდი დრო არ გაქვთ, მით უმეტეს თუ ვისაუბრებთ ახალ თაობაზე. არ არის ახლა იმის დრო, რომ კონვულსიებში ვიყოთ და სექსუალურ ტოლვას განვიცდიდეთ დისკო მუსიკისადმი. ეს ყველაფერი ძალიან მალე გაუჩინარდება. ერთ ღამეში. თუ ჩვენ ვისაუბრებთ კაპიტალისტებზე, ან მდიდარ ბიზნესმენებზე, ვიტყოდი, რომ ისინი ყიდიან იმ თოქს, რომელზეც მათ ჩამოახრჩობენ. თუ ისინი არ შეწყვეტენ ამ სიხარბეს გამდიდრებისადმი და გააგრძელებენ საბჭოთა კომუნიზმის მონსტრთა ან ვაჭრობას, მათ ძალიან მალე ჩამოკიდებენ. ისინი ილოცებენ, რომ დახოცონ. მაგრამ სამწუხაროდ მათ მხოლოდ ალიასკაში გააგზავნიან, რათა მონების ინდუსტრია მართონ. ეს მარტივია. ვიცი, რომ უსიამოვნო ჟღერს, ვიცი, ამერიკელებს არ უყვართ უსიამოვნო რამეების მოსმენა. მაგრამ მე არ გამოქცეულ ვარ და დევნილი იმის გამო არ გახვდი, რომ თქვენ ლამაზი ისტორიები მოგიყვეთ ჯეიმს ბონდისა და მსგავსი რომანტიზმის შესახებ. ეს ყველაფერი ნაგავია. ჯაშუშობა უკვე საჭირო აღარ არის. მე მოვედი, რათა ვისაუბრო გადარჩენაზე. ეს არის გადარჩენის საკითხი. შეგიძლიათ მკითხოთ მერე შენ ამით რაო? გადარჩენა როგორ ხედავთ? როგორც უკვე ვთქვი, მე ახლა ნავში თქვენთან ერთად ვარ. თუ ჩვენ ჩავიძირებით, ერთად ჩავიძირებით ლამაზად. ამ პლანეტაზე აღარ არის სხვა ადგილი, სადაც შეიძლება გაიქცე.